ինչի ծերը դաուց անի լաշուբի არის მცერტ. თიკო შენ სამიტურში რაღაცა როგორც ნახე. ვაიფრენების ფაილი თავიდან განაახლე. გაქვს იმერც ახანში და მიამატე რამე თუ ჩასწორე. მიამატე და ჩავასწორე კიდევაც. კაი, გადავხედოთ მაშინ მაგასაც, აი ანიც ამიტურთავს ახლა იმას მიტურთავს ფაილს და ეგეი ნახე. მე არაფერი მიმემატებია. უბრალოდ ჩავასწორე რაც მითხარით. ჰმმ. მა გადავხედოთ მაგასაც კიდე ერთხელ მაინც. ხო, და შეიძლებაც გქონდა თითქმის ყველაფერი. მე ჯერ ეგენი ვქნათ და მე გადავიდეთ უკვე ჩვენი დახატული აქ რასაც ვხატავდით მაგ ვაიფრეიმების UI ნაწილს. რამდენიმე გვერდისაზე. აუ დანისაც წავიდა არც. აუ ერთი კითხვა მქონდა. აი Figma ხო უფასოა, მაგრამ XD ფასიანი არის თუ იცით? კი, XD ფასიანია, ზოგადად დაგრეკილი ვერსიას იწერენ, ხოლმე მეც დაგრეკილი ვერსია მაგ განაწერები, მაგრამ ვერ რეგისტრირდები და ასე ვთქვათ, ნაშრომის გაზიარება არაკომფორტულია მაგ შემთხვევაში. ორი ხო, ნუ ფასიანია სამწუხაროდ. ხო, ის ანუ მაკაზე ხო არ ყენდება ეს ეგ ვერსიები და აჰა. და ვფიქრობ რომ ვიყიდო, მაგრამ თან თავს ვიყავ, იმიტომ რომ მაგდენის გადახდა, თან ადობეს ცალკე რაღაცების კიდე მეზედმეტება და XD-ს რო თავი დაანებო და Figma-ში გააკეთო ყველაფერი, მაინც Photoshop-ი და Illustrator-ი ხო გინდა. ხო და ოკეი. და არავი ხა თუ შეგიძლია რომ იხადო ეგ თვიური თუ წლიური თუ როგორც არის ეგ მაშინ აი ამაკი ძალიან იყიდე, მაგრამ თუ ფიქრობ რომ ვერ იყიდი. ხო, რა ვიცი. ართული არის თვეში $60. ო, ძალიან ბევრია. ეხა შეგიძლია ვიღაც ფოტოში. შეგიძლია ვიღაც ვინმეს ჩააწერინო, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩემ დას რაღაცები ჩაუწერე, ჩემ დას აქ მაკი და ჩემ თანამშრომლ მაიტიმ ჩაუწერა რაღაცები ეგ დაგრეკიტები, მაგრამ თუ ყავს ვინმე ან თუ მიუტან ვინმეს და ფულს გადაუხდი რომ ჩაგიწერო, შეიძლება კი იყოს ეგეც, არ ვიცი. მაგრამ კარგად გააკეთე. აა, ოკეი. ან მე ვისთანაც ვიკითხე, მითხრეს რომ ვერანვერ გამოიყენა, ანუ ვერ ჩაწერეს უფასო ვერსიები და მაგიტო და თუ სადმე შეიძლება რომ ჩამაწერინონ, ეგ ძალიან კარგი არის. Microsoft-ი ხო გახდა ფასიანი თუ იყო ფასიანი, არ ვიცი, მე ბოლო პერიოდში გავიდა რომ ფასიანი არის 365 რაღაცა რო არის Microsoft-ის ყველაფერი ერთად. ხო და ეგ დაგვიყენა მეც iPad-ზე. უფასო. აჰა. და ჩემდას Mac-ზეც დაუყენა. ხო. Ну, მაინც გაარკვია. თუ ვერ ჩაწერ და ვერ იყიდი, მერე ჯობია რომ იყიდო რამე კაი ლეპტოპი, რომელიც გაგიძლებს კარგად და ხო, ხარისხიანია. არა, პერსონალური მაგ ძალიან ძლიერი, მაგრამ აი იმ ხრივ, აი სამწუხაროდ რომ ფიქრობ, არება კარგი რომ იმ კატარება კარგი იქნება თქო მაგას ფიქრობ, მაგიტო ფიქრობ ლეპტოპს, მაგრამ თან მენანება, ანუ იმდენ გეიმინგ ეს პერსონალური კომპიუტერი არა, ანუ და მაგიტო ცოტა მიჭერს გადაწყვეტილების მიღება. აჰა. მე ძალიან ვიფიქრე. აუ, თან ის ადამიანი ესე მიგდი. ესე იგი, სინაც მასე შევატე. ო, ესე შევიდე ხა კლასრუმში. თუ მოვიდა ჩემთან. კი მოვიდა. გავხსნი შესასაც და ყველას ერთად გავხსნი და ბარემ მე რო არ მიჭედოს ერთიანად, მე რა გავასი არაფერკაც. ეს ერთი კვირა არ მოგენატრათ დიზაინი? თუ აკეთებდით რაღაცებს? თუ დაისვენეთ ყველანაირი? მე არა, მე სულ აკეთებდი რავი, სოფელშიც ვიყავი წასული და როგორც სულ აკეთებდი, პიქ ძალიან მეყვარს სულ აკეთებ ხოლმე და როცა შემიძლია სულ აკეთებდი. აჰა, კაი გოგოხარ. მოიცე ხა შეისას გავხსნი და შეიძლება სახელი გეწერა თუ გახსოვს მაგაზე? არა. არა ხო. კაი მოიწონე ვარ. ისე რაღაც მე.
აი, მე მგონი ეს. გუშინ ხო არ დაედითე? კი. ხო, მაშინ ეს. აქ აწერია ხოლმე რამდენი ხნის წინ არ დაედითებდა. კიდე ერთი კითხვა მაქვს, ანუ ტაბს ტაბლეტს არ იყენებენ ამ პროფესიაზე, ხო? აი, ფიგმაში ვერაფერს ვერ ისამტავით. ой мართლა მე ხა მაგალითად ნუ გახსნი ნახა პროტოტიპს დატესტავ მაგრამ დახატვით ვერ დახატავ შიგნით მაგრამ ფიგ ჯემს თუ გახსნით ძაჟი ცალკე აპლიკაციაც აქვს ფიგ ჯემს ფიგჯემს გამოიყენებ ყველაფრით აი ფლოუებს და რაღაცებს ააგებ თავის სხვა თარგი გიჭირდება აი უშუალოდ გვერდებზე სამუშაოთ ვერ გამოიყენებ და ეგ ცუდი აქვს ფიგმას აი რა გახდა არ ვიცი მაგრამ ცუდი კი აქვს აი მოდი გამოგიჩნდათ ხო? ეკრანი ხო გამოგიჩნდათ? ეხლა კი. ეს არის თიკოს, ჯერ თიკო მეშერი და ბოლოს ანის ძალიან ბევრი გვაქვს სანახავი და ანისი ბოლოს ნახოთ. კაი, თიკო მიდი მითხარი შენ პირდაპირ აქ რას შევხედო, რას შევიცვალე იმის მე. აუ ბოლოს არ მახსოვს. კაი, მაშინ გადავხედო. ამას შევხედო თუ ქვევით თუ ზევით უფრო მარტივი იქნება რა. პედაგოგი. ოკეი. კომენტარები აქვს. ეს არის ჩვენი ჩატი. კი, მარტივი ჩატი აქვს. წამოვიდეთ აქეთ. კატეგორია. სერჩი. აკონდა. ლაიკი და ფუნკი. ო, ისინი დავაპატარავე, გავცენტრე, ჰედერი. ესენი ხო? კი. ნუ აი ამას უყურებდი, მაშინ მე მგონი აქ დაშორებები ქონდა სხვადასხვა, ხო? აჰა. მე ახლაც თუ არ გაქვს სხვადასხვა. არა, სხვადასხვა არ არის. 6. 56, ხო. კი, ეხა ჩამოვიდეთ. კი, ბატონო. wishlist-ი. მე მგონი წინაზე მე არ მითქოს აქ wishlist-ი და ერთი მიამატე კიდე. ოღონდ მე დიზაინში ახლა აღარ გინდა, просто ჩაინიშნე. მიამატე კალთაში დამატებაც. თუ გინდა რა კონდეს აქ. ერთი იყოს და მეორე ქვემოთ იმ ისეთივე ზუსტად ოღონდ კალათის აიქონით. კაი, აქ ხო ესო შევები. ო, კაი. დავიკასებები. ხა ეს ისე შეიძლება გამახსენდა ახლა. ესენი წამოყო. ამაზე გახსოვს რა გითხარი? ამ ნაწილს. არა. ეს კატეგორიები ამაში თან რა იქნება თქო და აქ ზემოთ ამასთან რა არის თქო რო ვერ აღგვქონთო. აა ხო გახსოვს. ეს ახლა არა უშო გადავიწყდა ეგ არაფერი. მარა დიზაინს რო გააკეთებ, მაშინ მიაქცია ყურადღება რომ ეს ორი კომპონენტი, ანუ ეს სექცია და ეს სექცია უფრო ახლოს იყოს. ერთიანო. ახო, ზემოთ ავწიო. კი, ახლა გამახსენდა, კი. გამახსენდა. ხო, იმიტომ ნახე, მაშინაც გითხარ რომ ეს სერჩი ეგონება ვიღაცას, რომ ამათში სერჩავს, არა და ამათში არ დასერჩავს ეგ. თლია საიტში დასერჩავს. ხოდა მაგას მიაქცია მოგოთ ყურადღება, იმიტომ რომ დაიბნევა ვიღა. ახლა ზუმერის საიტი ხო არ მოგწოს, ეგეთ საიტი არ გვინდა. ხოდა ამიტომ მიაქციას ვასტრაცებს ყურადღება. ეს მე მგონი ჩამოგიწდა ქვენით. ეს ორი კომენტარები. ხო, გავასწორე გენი და კომენტარებს აღარ შემიხედოს. ეხა იმის თქმაც მინდოდა რომ დღეს მოგცებს დავალებას უშუალოდ რო UI ნაწილზე დაიწყოთ თქვენს მუშაობა და თხოვნა მქონდა ესეთი რომ პირველ რიგში ისეთ გვერდებზე დაიხარჯეთ და ისეთ გვერდებზე მოახდინეთ კონცენტრირება და მაქსიმუმს ჩადება ასე ვთქვათ რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი გვერდებია მაგალითად თავარი გვერდი ლისტინგის გვერდი შიდა გვერდი პროდუქტის და ჩეკაუტის მთლიანი ფლოუ ეხა პროფილის გვერდს, ანუ იმას გაგეუბნებთ, რომ ნაკლები აბადო თქვათ ისრუნოთ მაგ გვერდებზე, რომ პირველ რიგში თქვენი მაქსიმუმი ასე თქვათ, უნდა ჩადოთ იმ გვერდებში, რომლებიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ხო? და მაგიტომ მიაქციეთ ყურადღება მაგასაც, რომ ისე არ მოგივიდეთ, მე დაიღალოთ ბოლოსკენ.
და მნიშვნელოვანი გვერდები მიაფუჩეჩოსავით რა. ხო ხდებით რას ცომა? აჰა. კი, ეს მახსოვს როგორც ხოთ. ეში დაგვერდი ქონდა წინაზე? არა, ეს დავამატე. ხო. ძალიან მახსოვდა. აქ კი ბატონო. აქ სერჩი დავკარგეთ ესე იგი. აქაც უნდა? ხო, ნახე, კატეგორიები ნახე. სერჩი და ის ენების შეცვლა, როგორც გითხარი წინასაც კი მნიშვნელოვანი შეიძლება არ იყოს ამ გვერდზე კონკრეტულად, მაგრამ კატეგორიები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება უცებ ეს ასე რომ ნახე, გამახსენდა რომ ეს კი არა სხვა რაღაცა მინდა და კატეგორიებს მომინდას შეცვლა. საბნო მივაგნო, ახლა უნდა ვიცოდე რომ თავზე ნო გადავიდე და მე ნა ხო? ანუ ეგ ისეთი რაღაცა არ უნდა დაკარგო. კატეგორიები, ეგ არის ერთ-ერთი მთავარი შენ იმაში საიტზე. კი ბატონო, ეს მოკლე აღწერა. ერთ რამეს გეტყვიო, ეს ახლა wireframe-ში არ არის გასთვალისწინებელი დიდად, მაგრამ მე რე დიზაინში გაითვალისწინე, რომ ეს ღილაკი, როგორც ესეთი, არის ძალიან ასე ვთქვათ, პატარა. რა მხრივი ცი? სივრცე არ აქვს ტექსტს გარშემო. პედინგი რაც არის ეს დღეს რო გავაკეთებთ ღილაკს, მანდ გეტყვი. მაგრამ ღილაკის კეთების დროსაც თქვით ჩვენს, რომ გარშემო უნდა კონდეს სივრცე დატოვებული ტექსტს, რომ ღილაკი ღილაკად აღიქმამოდეს. კი აღიქვამე ხა ამას ღილაკად, მაგრამ შენი ხარ ხარ ყო შესული. ეცადე რომ სიმეტრიულად იყოს გაზრდილი გარეველებთან. ნახე, ეს ღილაკი ხა დაახლოებით აქამდე უნდა ჩამოდიოდეს გარშემო. როგორც ესენი ჩამოდეს და მე რე უფრო აღიქوام ღილაკას და მე რე უფრო დაკლიკებადი იქნება. ეს დიზაინში გაზარდე ღილაკებს რო შეგდეთ სადიები და რო აღხსენით, მაშინ ვილაპარაკე ამაზე ძალიან ბევრი. ეს ღილაკები დიზაინში გამისარდე მე. სიგანეში. სიმაღლეში არ გაზარდა. აჰა. ხო, ავტოლეიაუთით უნდა გავაკეთოთ ეგ და დღესაც კიდე გავახსენებთ რომ გავაკეთებთ დიზაინში. აჰა. აქ ეტუ კარტი არ გაქვს. შეგეს რა გქონდეს? ი თავარ გვერდზეც აქ გქონდეს ეტუ კარტი. არ არის აუცილებელი აიკონები გქონდეს მარტო. შეგიძლია ესე გქონდეს. აუ, ეხა რევიუ რო დამიწერი აქ. ეს კაია რო გაქვს რევიუ, მაგრამ ამ რევიუს საიდან წერ? საიდან წერს ხი? ანუ რევიუს როგორ ვაძლევ მე საიტს, როგორც მოხმარებელი? საჭერევს პროდუქტის პროფიტონ პროდუქტში რო გადავლენ არა? პროდუქტში ვარ, ნახე? ხო, მანდ. აქ სადმე დავწერო? ქვემოთ. აქ უნდა იყოს ველი? ხო. არა? კი, მე რო არ არის მაგდა გითხები. ა, თვითონ ჩასაწერი ველი? ჩასაწერი ველის კიდე ან საიდან ვაძლევ თქო როგორ ვაძლევ რა? ხო, მაგასე. აა. ო მართალია. იმიტომ რომ ეს თუ არის, ამას რო დადებ მე პორტფოლიოში, კითხვა გაუჩნდებათ, რომ ეს რო დახატავ ამ ადამიანმა, ის სადარიო რა თუ არ არის დახატულიო. ხო, ამიტომ ან დახატე ის. აჰა, დავამატე. ანუ ხო, ანუ მარტო ვარსკვლავებიან შეფასება დადო. ეს ბაუთაზე. აჰა. ოხ, რამდენი კითხვა გაქვს? რამდენი კითხვა გეკითხა? მე შეიძლება მოვაკლო რა მაგდენს. როგორც კიდე. აი უკვე შენზეა დამოკიდებული სტრუქტურულად კარგი. აროლეს აღდგენა. მეილით. და ახალწოს ჩაწერ შეინახოს. კაი, ეს არის ხო სულ? თუ კიდე. ხა, არა, კარგად გაკეთებული. კაი, როგორ ხარის და ამატე. მაგდენი რაღაც არ მაქვს გაკეთებული ბოლომდე. ნახავთ ან მაგას ახლა შენც და შენც მოგცემე თუ არ გაკეთებული გეტყვი რა მაგაკეთე და მომატე ხუჩაბათად. ხო. კაი. თიკო, კარგად გაკეთებული რევიუებზე. კი, ჩავინიშნე ყველაფერი და შევსვლი. ოკეი, კაი. კაი, ახლა შეგისვე გადავითით. შეიძლება შეიძლება აქ. აუ მე პატარ-პატარა რაღაცები შევცვალე. აუ ის ეს შეცვლილი არ არის. უი აქ ხო არის შეცვლილი? აი, მგონი აქ იქნება. ხო, ხო, ეს არის კი.
ანუ ეს თაბლა იქ გადასასვლელები როა პატარა სამი წერტილი რო არის აი თაბლა ეგ ხო ბევრი მქონდა სხვა რაღაცებს და ეგენი შევჩქალე მახსოვს ხო ძამბლიო პატარა ვარ კიდე აი იქით კატეგორიების გვერდზე სამი ის მქონდა სამი პროდუქტი მედო და მიწვალ ხო მეოთხე შევებად ეს რა თქმა უნდა შემიცვალე აქ დაშორებები რო ასე სულ სხვადასხვა კაკაკიდან და აქედან. ხო, ეგ არ შემიცვლი. ანუ ვერაფერს ვერ მხერხებ და კონჯობია ეგრე დავტოვა და დიზაინში უკეთესად ვიზა. აა, ნახე, უბრალოდ პროპორციული გაგეხადა, ნახე, გაგეცენტრა ეს პოზიციები. მაგას გეუბნები, თანაბრად დაშორებები გაგკეთებინა, თქო, თორე. ნახე, ერთი როგორ არის ახლა ეს აკეთა. ახლა ვაი, ხო, კარგიები, მაგრამ ხო, იცოდე რომ გარე ველები უნდა იყოს სუპერფუნქციონალურად დაშორებული აუცილებლად თან. და გრიდით გააკეთეთ. ნუ გადამრევთ ახლა. გრიდით, გრიდი გამოიყენ და wireframe-ში გრიდი არ ქონდა და არც ერთს. აა გრიდი მაქვს გააკეთებული, უბრალოდ მაღაზე მოშალე. მაღაზე ხო, ანუ მაღაზე დავიკიდე. კაი ხო, კაი. მაგრამ ახლა UI-ს რო დაიწყებთ ამისას გრიდიში ჩასვით და ისე დაიწყეთ. მაქსიმუმ, ანუ მაქსიმუმ კი არა, მინიმუმ გარეველების გრიდი მაინც გააკეთეთ, რომ დაიცვათ ეს გარეველები. ავიცი და მეთხოვე კიდე იმ სკავსი, აი როგორი ტიპის საიტიც მინდა, მაგ ტიპის საიტი რო ჩაგიგდოთ და რაღაც რჩევა რომ მომცეთ, იმიტომ რომ ვერ მივხვდი ეს აი პროდუქტების შიგნით, ანუ დიზაინის შიგნით შევარდნილი მინდა რომ იყოს და ცოტა ვერ ხვდები wireframe-ში ეგ როგორ გავაკეთო. ბატონო, რა მითხარი ვერ მივხვდი თავიდან მითხარი? ანუ მსგავსი ტიპის საიტი რო ჩაგიგდოთ და ანუ რჩევა რომ მომცეთ ეს ანუ თვითონ დიზაინის შიგნით როგორ შევაგდო. ჩამიგდე მიდი. ეხლა ანუ ეხლა არ ვიცი და ანუ მსგავს ტიპისას ნახავ და მე ჩაგიგდებთ. ოკეი, მაშინ მომდენოსთვის თუ გინდა მოძებნე და ხო, ხო, ოკეი. კარგი, ოკეი. I'm going to send that patara, but to order the patara. Ara. Ara. Okay, კიდე რას მეუბნებოდი კატეგორიების? კატეგორი მაგის გვერდზე უფრო სწორად. კატეგორიების გვერდზე აი ესენი ცოტა მქონდა და დავუმატე. და ცოტა შევცვალე, იმიტომ რომ მე ცოტა ჩამოწყობაცები. ესენი იქნება რომ აი მანდ რო ხარ გადასული ეგ რო ეწეროს ეს რომელი გვერდია სახელი დამავიწყდა ანუ კატეგორიის ან დაბრუნება რომ ხო ანუ რომელ გვერდზე ხარ გადასული ეგ რო ეწეროს აჰა ოკეი და ეს უკან დაბრუნებისთვის ხო კი ეს ეგ არ ვახსოვს ხო გიხარეთ კომენტარები მიაწერეთ თქო ვიცოდი რა არ დაგამახსოვდებოდეთ. ხო, კაი, არა უშვებს, ეს გაიხსენე რისი. აჰა. კაი, კიდე რა შეცვალე? კიდე რაღაცები, ანუ არასწორად მელაგა და ეგენი დავალაგე. ამ აქ არაფერი შემეცვლია. აკ ამებში არაფერი შემეცვლია. აი თან მარტივი რაღაცები გავასწორე. აა, ისინი შევასწორე კიდე. აი ის რო არის გაყინული რო არის ეგ არ მქონდა აი ფასის მხარე ხო და აი აქ მაინტერესებდა ანუ აი ამ გვერდზე პროდუქტების გვერდზე მარტო ფასი უნდა გავყინო თუ მთლიანი დასახელება და ეს რამდენი კიდა და როგორ არის ისე შეგიძლია რომ ეს რაღაცეები ნახე ეს ზო ხაზის ზემოთ რაც არის აქეთ გეწეროს მე აქეთ გეწეროს ცალკე ნუ ვეღარაა მაგრამ შეიძლება რომ ეგრე არის თუ ცალკე ფასი და ეს ღილაკები წაკეყინო. მაგრამ ახლა შენ ეს ყველაფერი ერთად გაქვს. შეგვიძლია ერთად გაყინო. მაგრამ ახლა ეს რო გაყინო, ნახე რა ხდება. ამის ქვევით მთლიანად შენს გვერდი გაქვს უკვე გამოყენებული. ხო. და მარტო აქამდე რო გამოიყენო გვერდი, არაფერი აღარ გეტევა ფაქტობრივად. ისე გამოყენებული მთლიანი შენი სივრცე. ამიტომ გაყინო. აი მაგას გეუბნები ხო, არ გაყინო. და აი ველის როა ისე გააკეთე. ველის ფორს. ჩამოსკროლავს, აქ ამოვიდეს მოიცა ბაჩო. აა ხო, კი, კი. მახსოვს. კი, გამახსენდა, კი, კი, გამახსენდა. ეგ შევა ანიმაციურად ვერ გააკეთო ფიგმაში.
მაგრამ იქ კონდეს და მე ეგ პრობლემა არ არის, რომ დეველოპერს უთხრა როგორ გინდა რომ გააკეთო. აჰა. ეს სადღაც უნდა კონდეს მოხმარებას ეს ღილაკი აუცილებლად სულდა, ანუ ეს თუ ვერ იყინება, მაშინ რაღაცნაირად ნუ მოუძებნოთ რომ ღილაკი დაუდოთ. აჰა. ოკეი. კაი. აა, თან არაფერი გამიკეთებია. კონი გავადიდა უბრალოდ და ეს გავყინე აი შემდეგ გვერდზე. ხო? ეს გრაფა, ხო. და რა ვერ მივხვდეცი, ანუ ეს ხო გამყინე და აი დაბლა უკვე ინფორმაციული ველი რაც არის, ანუ ბოლოში მანდაც ეფარება. და აი ნახევარზე შეიძლება რომ გაიყინოს, მაგას რო ჩამოეფაროს. ამას ეფარება? ხო. აი ცა გავხსნაბა. და კიდე აი ესე ჩამოდიარ და კიდე ჩამოდის. იცი რა არის? ამას უმაში ვერ გაასწორებ, იმიტომ რომ ეს გაყინულია და არის გაყინული და აღარაფერს აღარ შეცვლის. იქნება სულას. ეგ მეორენაირადაც ხო იყინება ზევით რო დარჩეს. მე ეგრე გავაკეთე. ზევით არ შე როგორ გაქვს მაჩვენია, მაგრამ ზევით არ დარჩერინი. მმ, ზევით როგორ? მოიცა. ანუ ეგ ხო გაცენტრილი ხო და ისე დადის აქეთ იქით რო სკროლავ. და ის მე გავყინე ისე რომ ზევით ებჯინება. ზევით აკეთებს. ისიც გაყინე, პროტოტიპში გადახვედი და იმით გაყინე? Fixed while scrolling. ხო. შე როგორ გაყინე შე? მე შეგრე გავაკეთე. მაგრამ მანდ კიდე ერთი კატეგორია იყო, სახელი დამავიწყდა უფრო. ეს სამი გავხსნიდა. მე ვერ მივაკეთე შემფალს, ახ საწავინე. სტიკი ქვია stop at top edge ესე წერია. ხო. მაიეკ. აუ პროტოტიპს არ ხსნი, აქ ჩემთან გავხსნი და გაიერჩიეთ ამ რომელიმე. ამას დააჭირე ხო? კი. მე ასე არ ვიყინავ ხოლმე. ეს არ შეება გამოსავალი მაგისი არა, არ დაგიმალავთ, არ ვიყენებ ხოლმე ამას, მე ვიყენებ პირდაპირ ამას რა ქვია, დაფიქსვას. და ესე იგი შეიძლება იყოს პირდაპირ მაღლა დაგიფიქსა. მოიცა გავხსნაა. ხო, მაგრამ დაბლა ისკროლება მე რა, ეგ რო გაყინე? მმ, ნახე. კი ვერ მივხვდი ცოტა. აი ზევით დაყვება, ის კიდე გაცენტრილი იყო და ისე დადიოდა. მოიცა ის ნახოთ. ხო, ანუ ნახე ეს რა შევა. ეს დადის. ხო, ხო ხტები. და ეს კი ჩამოდის ამას კი დაფარავს. ამას ფიგმაში ვერ აირიდებ თავიდან. მაგრამ სამაგიეროდ ზევით მაინც არის გაჩერებული. ეს არის განსხვავება ხა მაგათ შორის. ანუ მე ეგრე გავაკეთე, ხო? აა, შეიძლება ეგრე გააკეთო, შეიძლება ასე გააკეთო. თუ, მაგრამ საბოლოო პრეზენტაციის უჯობი ესე გააკეთო, როგორც ციკოს აქვს, მაგრამ პრობლემა არც ეს არის და არც ის არის. აჰა. მაგრამ საბოლოო პრეზენტაციას თუ უტარებ ვიღაცას და აჩვენებ, ჯობია ციკოსნაირად გააკეთო. აჰა, ხო. ხო, თორე ახ ამას დეველოპერი და ვინც მუშაობს, მიხვდება რა, მიხვდება კი რა იცის რაც არის და გააკეთებს. კაი, აკეთე რა ხდება? მანდაც გავყენე, უფრო და არ უცხო ზუსტად გავყენე თუ არა. კი, ესეც უნდა იყოს. ესეთი კარდი, სადაც გაგმო ინფორმაცია მოცემული, შეჯამებული ინფორმაცია მოცემული, სულ უნდა კონდეს გაყენული. თიკო ნახე, ღილაკზე რას გეუბნებოდი, ამას გეუბნებოდი, რომ სიგანეში გაწიე, რომ უფრო მეტად ღილაკის აღქმა კონდეს. ამას ხა უფრო აქ ღილაკის აღქმა, ხო, სივრცე უნდა კონდეს გარშემო ამას. ნუ ტექსტ. აჰა. კი ბატონო. ა სხვა მეტი არაფერი არ გამიკეთებია.
აა შენ მაშინაც ასთვისა კარგად გქონდა გაკეთებული ეს პატარ-პატარა შენიშნები იყო სულ. ხო. დაი, ეხა ანის დავალებაზე გადავიდეთ. სინი განვხოთ. ა მე ცოტა მაქვს. ნახავთ, ესე იგი ვერ იტმეს. მე ვერ იტმეს, უნდა მითხრას. აქ სახელი უბრალოდ კიდე არ მაქვს მოფიქრებული და უბრალოდ ეგ დავაწერე რაც თავი გქონდა. ესე იგი. ეხა გვქნება ლოგო. კატეგორიების ხილა კი იქნება სერჩი. ესე იგი ძიება არავის არ გამოგიყენებიათ აიკონით. სხვაგან მაგ გამოყენებული უბრალოდ მათ თავიდან პირველივე ეს ეგრე გავაკეთე უბრალოდ ეგრე მიყვა. ხო, მაგრამ იმასაც სხვაფსაც ვეთქვი. თუ შეხედეთ რომ თიკო მაგათაც შენ თუ შეხედო რომ შეგიძლია ჰედერში ჩაადიო ყველაფერი რაც აი ქვევი ძიება და ის რო გაკ ხილაკები ხო იცი? რაზე გეუბნები. თუ შეხედე შეგიძლია ჩაადიო ზევით ჩაატია და სერში გამოიტანი აიკონით. და რო დააჭერს ამ აიკონზე ხელს, გამოვა მე სერჩი. და მე გაიცრდება. შეგიძლია ეგრე ჩაატიო თუ ვერ ანუ თუ ერთმანეთთან ისე ვერ დაახლოებ რო ერთ ელემენტად დაგვექვათ ეგ ორი კომპონენტი. აი მანდ ნახე ჩემთან აქ ერთი სული მან თხმა გზემო სერჩი და თავიდან გავაკეთე აი მანდ ვერა სერჩი ფეთ შოპ რო წერია მაგის ყო ხო მანდ მაგრამ მანდ მე ვფიქრე მეთქი აქციების ან ფასდაკლებების ან ის რო იყოს თქო რა ან ისინი რა ქვია ფილაკი თქო რო ეწეროს თქო ფასდაკლება და პროცენტის ნიშანი ან რაღაც კი ბატონო ეხლა გადავხედე მაგას და გეტყვი აქ გექნება რაღაცა ფოტოები ხო ალბათ თუ აქციის რო გადადეს ახო რა ვიგე რა ფოტოებიც გადავაღარ იგენის და რუსი ჯერ და აქ შოპი კი ეს იქნება CTA ღილაკიას რაცაც ქვია ხო და წებიან რომ თლიან კატეგორიებში არ იმში ერთიანად გადავიდნენ ისე რა ცუდი ვარიანტი არ არის არც სერჩი რო აქაც გქონდეს ხო ხო არის საიტები სათავე მაგრამ არის საიტები სადაც სერჩი აქ კი აქვთ მაგრამ აქაც აქვთ იმიტომ რომ უცებ აი ასნაერად უფიცკურ მაინც მოხმარებელს რო დასერჩუნ რაღაცა. კომანდ უფრო აკმადია თითქოს რაღაცნაირად. რა კი იციან ახლა ზემოთაც რო ნამოძებნო სერჩი სხილა კი ძეითად ზემოთაც რო არა. მანდ უკეთია გააკეთო ეს ღილაკი ან რაღაცა ის რამდენიმე პატარა ღილაკი იყოს ერთმანეთს გვერდით სამი ვთქვათ რაც ჩაეტევა ძირთადი აი სამი ძირთადი კატეგორია თუ გინდა რომ ამოიღო. ან რამაზე თუ აქცია გაქვს, მაგაცე გადასასვლელი ღილაკები შეგიძლია გქონდეს. აი ეგ ახლა მოიფიქრე შენ. არც სერჩის ვარიანტია ცუდი და არც ეს არის რა ქვია. არც ის ვარიანტია ცუდი, რომ აქციის რაღაცა ღილაკი იყოს, ან ღილაკები დადებული აქვს. ან შეგიძლია რაღაცა თავარი კატეგორია ამოიღო, მაგალითად, რავი, ძაღლი კატა და კიდე ყველაზე მეტი ვისაც ყავს შნეურწყვილი ეგ კატეგორია. ხო, ის დაზუნები თუ დიყუშები და ეგეთი რაღაცები როყავთ. ძითა. აი ეს ჩატი გაქვთ. ხო. აა, იცი რა ვფიქრე კიდე თუ ეს ონლაინ ჩეთი თქვენ გირთულებთ საქმეს, პირველი რა ხან არის ეს თქვენი პროექტი, შეგიძლიათ არ გამოიყენოთ. თქვენზეა ეს ახლა არ გთხოვთ. მაგას ეს იქნება თქვენზე. აა, პრობლემას ქნის? ანუ ხო თუ თქვენთვის რაღაცა ზემოთ შრომა გიწევთ მაგაზე ან არა მე პირიქით მინდოდა მაგის სიცუნავად ამერიკალკე იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე ხელმსაყრელია აი საიტებში რა რო შევდივარ დარეკვას და იმას ნომრის მოძებას მირჩევნია მივიწეროთ ან ეგრე უკარა კაი ეხა ესე იგი აქ გვაქვს ჩვენი კატეგორია რაღაცა გადასვლა ანუ აქ უფრო მეტი კარდი გექნება და ამით გადავაგდმოვა ხო, ეგეც შეიძლება, რომ ერთი მსკავსი გვერდით კიდე გადავიდეს გვერდზე. ეგეც შეიძლება რასნე, აბა რა გქონდა ჩაფიქრებული? აა, ხო, ხო, ეგრე. ეგეც შეიძლება. კაი, მაშინ კატეგორიაზე როგორ გადავიდეს? მაგ კატეგორიებში, მაგ იმებში როგორ შევიდეს თვითონ? ხო, ხო. ან მაგ კატეგორიასო დააწობა ეგე და ზემოთაც ხო ჩამოიშლება. კი, კი. ზუსტად მაგას. ეს მინდოდა. მოსმენ. ესე იგი, სახელი გქნება ფასი და რევიუ გქნება, მაგრამ აქ ის რატო არ გქონდა? აიკონები ხო იმ კალათის და იმის შოპსაც დამატება და ვიშლისში დამატება. ხო. აუ ეგენის აღარც გამხსენები, ახლა რა ლაპარაკობთ, რო უბნებოდი მაგ დროს გამახსენდა, რო გენდა სამატებელი მაგ. ახლა შენც გადამრე.
რატო გაქვს სხვადასხვა დაშარი? რა? არ მაქვს ხო? აუს ხუთებზე მაქვს? არა და არ მქონდა, მაგ ყველაზე მეტად არ გაკარგებოდი. მგონი აქ რაღაცა ადით და ხელით რა იყო, არ ვიცი, მაგრამ აქ სხვაგან 40-ები გაქვს გარშემო კი. 40 და 40-ია ყველგან. მაგრამ აქ ყველაზე მეტად მაგას ვაკურდებოდი. აქ გაქვს ხავში ადდენა მარტო. ეს კი მე გაასწორე ახლა არის. აი და ვაჯგუფებდა ეგრე გავასწორებ ბარ. კი, აქ რა ხდება? აი აი წვეტილი ხაზები მანდ რეკლამები იქნება. ეს წვეტილი ხაზები რაღაცა გაჩნდა და ვეღარ წავშალე. არა, არა, უნდა არ ვიცი. სა რაღაც გააჩენდი მერე და უცებ გაყინავდი ან რამეს უზამდი და ვეღარ. არ ვიცი, უბრალოდ ამ ლეპტოპს თავიდან ვერ დაუმღვამე და მადუს რო ვაკეთე რაღაც გამეწოლა. სლაისი თუ არ ქენი, ნახე ამით. სად არის? აა ეს ხო არ ქენი. აუ, არ ვიცი. გონი კი ეგ არის. აა ეს ნაში მოუშალე. კაი, ეს მოუშალე, მე არ არის პრობლემა. აქ ესე იგი რეკლამები გექნება. კი, მანდ რეკლამები იქნება. რა, ანუ სხვების რეკლამას გააკეთებ? არა, სხვების რეკლამას აა მანდ ანუ ერთ გვერდზე ვნახე რა რეკლამები, ფასეკლამები და ისინი რაც იყო. აა, ანუ აქციების ისკეთნები. ხო. ფოტოები. ხო, ფოტოები და ისინი რა ხატია ხო პროცენტის ნიშნები და რაღაცა ეს ფოტოებზე. კაი, მაგრამ აქ ეს ისტები რა საჭიროა, ორი ხო გაქვს ისედაც გამოტანილი. კიდე რამე უნდა დასკროლოს? აა, ისე ხო. მაგრამ ეს ჩამარდინდა, ძალიან ბევრი იქნება. კაი, ეს კი ბატონო. ინფორმაცია კოპირაითი გექნება და სოციალური ქსელები. კაი. აქეთ ზემოთ კატეგორიების ისინი აქ უკვე ზემოთ. აი ეს გამოიშლება კიდე აქეთ ხარეს, ხო? კიდე რაზეც მიტანენ მაუსს, ესე გაიშლება. და ფოტოები დაყვება ყველაფერს. კი, ყველგან რა რა ის ცხოველიც იქნება, იმ ცხოველის ფოტოები იქნება. უფ, კაი გოგო, ხარეთ ძალიან კაი მოფიქრება და გამიხარდა რომ მოიფიქრე. ძალიან კაი. UX-ის კუთხით არის ერთ-ერთი ყველაზე კაი მოფიქრება კატეგორიებში, რაც შეიძლება ეს ვქოთ, რაც შეიძლება რომ გააკეთო რა. იმიტომ რომ ძალიან მარტივი მომიქი მოხარებისთვის საქმეს. ჰმმ. ეხლა გვერდები სულ ეგრე მაქვს თითქმის გაკეთება. რა თქენი ესე? აუ რა, იმიტომ რომ ყველგან შეცვლილია რაღაც ისინი კატეგორიებში წარწერები ანუ. მაგრამ ახლა ეხა გირჩევ რაღაცის. თუ შენ პროექტი რო გაქნები მომავალში, არ მოგთხოვენ კონკრეტულად, რომ იცი რა, ყველა მინდა სათ მომქონია ეს შემთხვევა ბიბლუსის ჰედერს ვაკეთებით ახლა და მომიწერო ყველაფერი ხელით მეწერა, რაც არა არის სწორი, იმიტომ რომ არ გჭირდებათ არანაირად დიზაინერს, რომ ეს კატეგორიები დაადგეთ და დიზაინს რო გააკეთეთ, თან ხელით წეროთ ყველაფერი. ეს არის თქვენთვის დროის კარგო. ეხა შენ შეგეძლო რომ მარტო ეს ერთი ცალი გაკეთებინა. და იქ დეველოპერი ხვდება რომ ყველა იქ აიწყობა ამის მიხედვით. შენ ეხა ნახე რამდენი იწვალე. ნახე რამდენი გაცაცაკი ხელის ნაწერი გადამორე. ესენი ამ ჩაგაწერინა გულხელით. რაოი. და მე და მეტი არაფერი არ გაკმედი გაკეთებული. სომელი, სომელს ვაკეთებდი რაოი. და აქეთ შედი კატეგორიების გულს. ანუ განამკითხავს რამეს რო აბა როგორ ხნა ან რაღაცა. მიდი წერეგენი ხელთ. რა პრობლემაა? არა, უშავს, კაი. ესე იგი კატეგორიები გვაქვს კარგად გაკეთებული. აქ რა ხდება? მე ვაკეთებდი იმას კატეგორიების გულს, მანდ იქნება ისინი რა ქვია. აა რა მანდაც ჩავწერე. არა. ხო, ანუ მე შენ გეკითხები კაცო თორეებში. ახსნას მოუფიქრე, მე მარა შენი აზრი მაინტერესებს. აა მანდაც რავი, ყველგან რომ მარტივი იყოს, ახლა მანდ რო დასერჩავს და რაღაცა, ეგრევე ზემოთ რო აღარა სკროლს და რაღაც, მაგრამ პრინციპში ნუ ზემოთია, მარა უბრალოდ გაუკეთე მანდაც სერჩი. ნახე, ახლა როგორ უნდა აღიხსნა შენ ეგ? ეს სერჩი არის მთლიანი გვერდის სერჩი. შენ აქ რო რაღაცა შეერჩავ, ეს ნუ თაგე სერჩოს, აი ამ მარტო ამ შიდა კატეგორიაზე, რასაც ხარ დამტარე, თქვა ზაღლები. შენ რო ხარ დასერჩავ, თქვა რაღაცა საჭმის კომპანიის სახელს, აქ რო დასერჩავ, ამოვაგდებს იმ კომპანიას კატების აქ საჭმელი ძაღლებისთვის, რაღაცა ფრინველებისთვის თუ ვისთვის აქ, ანუ ყველაფერს ამოყრის. მაგრამ შენ რო ძაღლებსეთ გახარ ძაღლების კატეგორიაზე და აქ შენ სერჩავ რაღაცა კომპანიის სახელს, შენ შეიძლება აქ მოუყაროს მარტო იმ კომპანიას ძაღლებისთვის, რაც აქ გაკეთებული. აჰა. ანუ ექსერჩი, ანუ ესე უნდა გაამართლო რა შენი რაღაცები. ექსერჩი კარგია აქ რო გაქვს მისაღებია. მარა იცოდე რომ ამ სერჩით მარტო შიდა კატეგორიაში მოძებნეს რაღაცა შიგნით. ხო. დები თელ საინს ვერ დასერჩავს.
და ფასი გექნება აქ. იგი. კაი. აქ კიდე ისი ფილტრის გაფილტრო შეგიძლია იცი? საჭმელს ეძებ, აქსესუარს ეძებ თუ რავი რას ეძებ, ტაქსაცმელს. აი მანდ ნახე ისინი რო არის ძაღლები კატები თავში. აი მანდ მაუსით რო ჩამოშლიან ან რავი რო ჩამოშლიან. მან ჩამოიშლება უკვე იმ კატეგორიებშიაც მეწერა რა, ყველაზე სათითაოდ და დააწყობიან და ეგრე გადავე. ოკეი, მაშინ კაი. აქ რა გაქრება ეს რეები? ზემოთ მაქვს რეგისტრაციის გვერდი გაკეთებული. გვერდიდან გამოდის, ხო? გვერდიდან გამოვა ეს ლოგინი, მე create account თუ დააწყებიან უგვერდზე გადავლენ. ეს ინფორმაციის შეცვლა. ეს რა არის? ეს ისე გამოვიდა ქვემოთ. კაი, ეს ეგ არის, რა ქვია, პაროლის დამახსოვრება. მე მოსანიშნებელია? ხო, აი პაროლის დამახსოვრება და ტიჭკეც რომ ნიშნავენ ხოლმე. ხო, კაი. სახელი, პაროლი, აი სახელს რა სახელს წერს აქ? სახელი შეიძლება. ყოველას ინდივიდუალური სახელი იქნება საიტზე. მე username-ი უნდა დაწერო, იმიტომ რომ name-ი არის, ეგ არის username. აუ. ხა, username-ი ჩაწერე. აქ სოციალური ქსელებიდან შესვლა და აქ მე აკაუნტი შექმნა, კაი. აი, აკაუნტი შექმნა სხვანაირია, შუაში გადმოდის? ხო. რატო შეცვალე ეს? არა? არა, შემითხარე კაცო, რატო შეცვალე? რავი, მასე უფრო ის იყო, რა ქვია, თითქოს გვერდზე რომ გამოდის, რატომღაც, აი, რატომღაც ისე წარმოიდგენია, რომ ლოგინიდან რაღაცა შედიხარ გვერდიდან უნდა გამოვიდეს და როცა აკაუნტს ქნი, უნდა გაიშალოს რა, რომ კარგად იმას ახნან. აუ რა რაღაცა წარმოიდგენია, ვერ ხსნი. მაგის გასასამართლებელსაც გეტყვი, როგორ შეგიძლია რომ გაამართლოთ. ანუ ავტორიზაცია ისეთი რაღაცა ადამიანი რო შემოდის ავტორიზაციას გადის იმას უნდა რომ უცებს სწრაფად გაიაროს ეს რაღაც და შევიდეს თავის ექაუნტში. ანუ შენ საიტი არის ძალიან ბევრჯერ შემონასვლელი და უკვე პირადადაც შეიძლება იცის ყველაფერი. ამიტომ უცებ გამოშლი ამას გვერდიდან, შევაუცებ და ვსო გაივლის. ახლა რეგისტრაცია უკვე უფრო რთული რაღაცა არის. რეგისტრაცია არის ახალი მომხმარებლის შეძენა. ამისთვის გჭირდება რომ უფრო მეტად დეტალური სივრცე გქონდეს, დეტალური გვერდი გქონდეს, რასაც შეიძლება აი ეს უბრალოდ გვერდიდან გამოსული რაღაცა მენიუსავით გრაფა და კომპონენტი არ აკმაყოფილებდეს. და გჭირდებოდეს უკვე ცალკე რაღაცა კომპონენტი, რომელიც ცალკე კომპონენტი დაგექნება. ეს ახლა გვერდიდან რომ გამოდის, თვითონ ამ გვერდის ნაწილად აღიქმება რა, გამოდის აქედან და შიგნით უ შედის. მაგრამ ეს რო ზემოდანა ჯდება გვერდს, უკვე ცალკე ჩანს. და უფრო მეტად აღიქმება როგორც ახალი მომხმარებლის მიღება შენ საიტზე და რეგისტრაციის გავლა. ხო. ამხრივ გეთანხმები კი. უბრალოდ ცოტა გართულებაა, რომ ჯერ ერთი ტიპით გაკ და მე მეორე ტიპის მის გაკ სივრცე. მაგრამ ნუ შენი გადასაწყვეტი აქ შეცდომა არ არის და ამიტომ დავტოვოთ ესე. ისიქსის დასმობილს არ დამოუწევეგევდოს. აუღოთ ეხლა რო გელაპარაკე, მანდ ისინი იქნება, რა ქვია, პირველში იქნება მაგალითად უფასო მიტანა, ანუ რო რეგისტრირდები რა, მე ეგეც ალკე მაგ კიდე დაწერილი, რო რეგისტრირდები უფასო მიტანა გაქვს თავიდან 20%-იანი ფასი და კრედიტი. ანუ რაღაც ბენეფიტები გაქვს და იმას გეუბნება თავიდან. კი. აჰა, ოკეი. ანუ აქ შეგყავს მეილი ანუ ისა. აი პაროლი შეგყავს, პაროლს არ ამეორებინებ? უი. უჯობესია რომ გამეორებინო. კი. ნახან პაროლის ჩვენება გაქვს, კიდე ჯანდაბა შეიძლება რომ გამეორება არ იყოს, ნახან პაროლს აჩვენებ ადამიანზე შეუძლია ნახოს და გადაამოწმოს სწორად ჩაწერა თუ არა. მაგრამ მაინც რომ ასე ვთქვათ თავი დაიზღვიოს საიტმა უცხოება და აქვს ხოლმე პაროლის გამეორება, ამიტომ ეგ ჩამატი. ხო. და მე go back-სო დააწებიან, ესეთი ფანჯარა უგდებს რა. აი იქ წერია გვერდზე წერია go back X-თან. ა ხო. ხო, მაგასო დააწებიან, მე ამოვარდებათ ეს გვერდზე პატარა ფანჯარა რაც არის რა. ისე მაგ ხო, აი ფანჯარა ამოვარდებათ და ეგრე იქნება აქ რომ გაშლილად რა, ისე ვიგივე ბენეფიტები და მე ეგ იწერება. აჰა, ეს ძალიან კაი მომფიქრება. მომწონს როგორც აზროვნებ მოკლედ და მოიც ამას როგორ ამთავრებს ახლა რეგისტრაციას? ხო, ეგ ავტომატურად შეგულ. მე თუ ის არის continuous-ო და ასწავ რეგისტრაციას დაწევი, რომ შეიძლება მე დარეგისტრირდები. მოკლედ, რაც გაკეთებული გაქვს საკმაოდ კარგად. მართლა კარგი გაკეთებული. უბრალოდ ამაზე რა დაიწვალი, ამდენი მართლა არ მესმის. ხო, და ეს კარგად გაკეთებული, ნუ ნორმალურია ყველაფერი დანარჩენი. ახლა ამას როდის დაამთავრებ?
დღეს მთელი დღე დავჭდები რა უსაღამოთი, მაინც არ მეზარება ხოლმე ამის გაკეთება. ბოლო დრო დიადან მქონა სოფელშიც რო ვიყავ, ვერ ვახერხებდია და ხო, მესმის კაცო ყველაფერი მთავარი. ხუთ შაბათამდე ვეცდები რომ მოვრჩე. ხო და ხუთ შაბათი, კაი. მაშინ ხომ შენ გეტყვი რა გვერდები, მინდა რომ შენ უეჭველი გქონდეს. მოკლედ ეს უეჭველი გააკეთე, ლისტინგის გვერდი. ჩაინიშნე მიდი ხარ არ დაგავიწყდეს. მეცა ჩავიწერთან. ლისტინგის გვერდი გინდა უეჭველი? ხო. აა პროდუქტის შიდა გვერდი გინდა? ხო. აა კალათა და ვიშლისტი გინდა? აჰა. მეც ერთი წუთი პროფილის გვერდიც გინდა. აჰა. აა და ჩეკაუტის ფლოუ გინდა. აჰა. ძირითადად გინდა ეგ გვერდები. ჩეკაუტის ფლოუში გულისხმობ კალათი და რო გადადის იქეთ უკვე გადახდეს ეს რაღაცებს ეგ ეგ კიკი. ეგ არის ძირითადი გვერდები რაც გვინდა აუ. გადახდის გვერდი, ხო? ხა ხა. აი ბაც მონაცემები რომ შეკავს მისამართის ახალი გვარი და რაღაც. ხა. მე რე იქ არის რაღაც სხვა გვერდებიც, მაგრამ ანუ ეს გვერდები მინდა რომ გქონდეს აუცილებლად wireframe-ში, რომ მე რე მუშაობა არ აღიჭირდეს UI-ზე. აჰა. აი შენ კითხვა ხო არ გქრა მე ხა ამასთან დაკავშირებით? არა, ესე კითხვა არ მოგ. დიეთ კითხვა არც გამჩენია რა ვაკეთებდი. უბრალოდ ნახე იქ გადია რეგისტრაციის გვერდი. დიზაინის მხრივ რა მე დიზაინის გაკეთებას დავიწყებ, ნუ მე ეს კითხავ, მაგრამ ეხაც მაინტერესებს უბრალოდ რა. გვერდი კიდე გადადიმარჯვნე. აი ამ გვერდს რა მოუგდებს რა. ესე უბრალოდ არ მინდა რომ ესე უკუთხედებად იყოს ესე თქვა რა ფოტოები და მინდა რომ აი ომბრესავი თუ რა ვირა ქვია მას აღარ მახსოვს რომ გადადის ფერები. ხო, და ეგრო გავაკეთე. უკან რაც ჩანს ეგენი გამოჩნდა. ოფისით იქონა დაწეული და მაგიტო. უკან რა ჩანს კაცო რა რა გამოჩნდა. ზემოდან ხომ აქ დადებული ესენი ამ იმ გვერდზე. ეგრო გადმოვაკოპირე ეს გვერდზე ზემოდან დავადე ეს ისინი. ხო. ა ეს ხაის გარეთა თეთრი ფონი გინდა რომ გარდამავალი იყოს. აი შიგინ თეთრი. ხო, აი ეს გარეთა თეთრი ფონია რაც ჩანს გამოკვეთია და ეგ მინდა გარდამავალი იყოს სხვა სხვა ფერებში რა. ან ქვემოთ ზემოთ კიდე სხვა ფერი რო იყოს, რა ფერებშიც მექნება საიტი მაგალითად. შენ ეგ გააკეთე იმით ხო ოფისის დაწევით. ხო. ხო, ოფისის დაწევით რო აკეთებ, ოფისის დაწევა ნიშნავს იმას, რომ გამჭირვალობას უწევ და მკვეთრი აღარ არის ფერი და უკან რაც არის ნელ-ნელა ჩნდება. ამიტომ ეგ ოფისის დაწევით არ უნდა გააკეთო, ეგ უნდა გააკეთო ფერების შერჩევიდან, ოფისის არ შეეხო საერთოდ. რახან უკან ფონი გიჩნდება, მე ნახე. მოიცა უწევ გავაკეთოთ აგერ პატარა ამაზე. ნახე. ახლა გადმოხვალ, ეხა ნახე, ეს გავაკეთეთ ამით. ხო. დაწეულია ოფისითი, მაგრამ ნუ ასე ვერ ვისამთ. ჯობია აქ ამოხვიდე და მე ნახე რა ჩნდება. ეს პატარა წვეტები უჩნდება. ასე წვეტები აღარ აქვს. თუ გინდა რომ ეს თქვა როგორ არის ქართულად fade away, ანუ ხო ხდები ისო. ეგ თუ გინდა რომ კონტ ეს ეგ ეფექტი, მაშინ უნდა გააკეთო უეჭველი ოფისის დაწევით და უკან ფონი უნდა მოუშალო, რა ვიცი. ან მოუშალო რა უნდა დაადო რაღაცა ფონი კიდე რომ ის უკან ამ ფონის არ დამალოს. ექსტერიერი ფონი უნდა გადაადო. თუ არა მაშინ უნდა გააკეთო აი ასე. აწეული ოფისით ფერებზე უნდა ითამაშო ნახე. რაღაცა ერთი იგივე ფერი უნდა დაადო რაც უკან ამ ფონი. აი ეს. და გამოვიდა ასე თქვა გარდამავალი ხა ეს კი არა რაღაც სასწაულ გარდამავალი, მაგრამ მაინც ნიმუშად გაჩვენე. კი მივხვდი. ხომ ანუ ოფისი გაფერებს ფერებზე რო გადავალ მე უფრო კარგად მეუსერი ვიზალ. კაი. ხო, მოკლედ ამაზე მუშაობა გააგრძელ და ის გვერდები დამიმთავრე. კაი, ახლა ჩვენ მივადექით ჩვენს სამუშაოს. რომელიც არც ისე ცოტა. მოკლედ wireframe-ები ჩვენ დავამთავრეთ. გავაკეთეთ. და დღეიდან ვიწყებთ უკვე homepage-დან უშუალოდ UI-ზე მუშაობას. ისე დავაკოპიროთ. წამოვიღოთ UI web-ში. მე განმოვიტანეთ აქ. აქ მე ვიცი უკვე რასად მიდის, რა როგორ მიდის და მოდი ეს პირველ რიგში ჭირდება ხოლმე ფერების არჩევა. ეხლა გადმოვდივარ აქ და მე უკვე წინასწარ დავაგენერირე ასე ვთქვათ ფერები. მაგრამ თქვენ თუ ერთად შევარჩიოთ ესეთი საიტი არის Muzli ქვია, სადაც შეგიძლია რომ ერთი ფერი აერჩიო და იმის გარშემო მე რაღაცები ათამაშო ასე ვთქვათ.
თქვენ თუ გაქვთ უკვე ფერები შერჩეული თქვენ იმისთვის საიტისთვის? კი, მეც მაქვს. გაქვთ? მეც დაახლოებით. ხა, თუ გჭირდებათ რომ შეუხამოთ სხვა ფერი, ან შეუხამოთ რაღაცა ღია ფერები, მუქი ტონები, შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს საიტი მაგისთვის. ეს თქვენი ერთი ცალი ფერი ჩადოთ და მეორე დანარჩენი თვითონ შეუხამებს და მოგცემს რამდენიმე ვარიანტს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საიტი გავუკეთებინა ლურჯ ფერებში, რახან e-commerce-ია და ზოგადად კი კარგია რაღაცა მხიარული ეს ფერები განსხვავებულები, მაგრამ ლურჯი მაინც ლურჯად რჩება და კარგ ფერად რჩება იმ მხრივ, რომ მოხმარებელში მაინც სხვანაირ ნდობას იწვევს ეს ლურჯი ფერი და ამას ზოგადად დემონსტრირებულიც არის ეგრო, ლურჯი ასოცირდება რაღაც ნდობასთან და ლოიალურობასთან. ხო და ამიტომ მაინც ლურჯი ფერი ვანჯობინე. ეხლა აქ ჩვენ გვაქვს ორი ძირთადი ფერია, ორი კაფიო და მთავარი ფერი და მეორე უკვე ღია ფერები. ეხლა მე მჭირდება რომ ეს ფერები გასაგებია, გამოვიყენებთ ამ ფერებს, მაგრამ მე მინდა თქვენგან თქვენთანი თავარჩი ამ ორი ფერი და რომელი იყოს ჩვენთვის ახლა თავარი ფერი საიტს. უფრო მუქი რომელიც არის, თითქოს ეგ უფრო კაი, იმიტომ რომ ის ძალიან აჭკიტებს ავით. ხო არა. ფერას შეგოგოთ. მეც მოგს ფიქრობ. აჰა, კაი, დავაკოპირებ ხა პირდაპირ ამას. და აქვე წამოვიღებ კოდს უბრალოდ ჯერჯერობით. მეორე ფერიც ეს მექნება უკვე მეორე ხარისხოვანი ასე ვთქვათ ღილაკებისთვის. ნაგა მეორე კოდი. და მესამე კოდი მექნება უკვე არააქტიური ღილაკებისთვის, რომელსაც ჯერჯერობით ვერ ვიყენებ, რა მას ტესტებით რაც. ახლა რასაც ვაკეთებ ეს თქვენ სესონო გააკეთოთ. მე ხა ფერებს ვაკეთებ სისტემაში. სისტემაში ვუშვებ ფერებს, რომ მე ძალიან მარტივად გამოვიყენოთ ხოლმე. აქ ამას დავადებ ხა იმ ფერს, რაფერს გვინდა, გვაქვს ლურჯი არჩეული და ნახეთ ხა რას ვაკეთებთ, კარგად დააკვირდით. ამ დავადი ამას მე ლურჯი ფერი. ვაჭერ პლუს. პლუს კი ამას. აი ამ პატარა 4 პატარა სმაკ. და ვამატებ. ამატებ ახალ სტილს. აი ეს. ეს მაგ მთავარი ფერი, ამიტომ ინგლისურად დავაწეროთ, რომ არის primary color. ვერა ოკეი. Primary blue. ახლა შევქმნათ სტილი. So, ეს არის ჩვენი მთავარი ლურჯი ფერი. ეხლა მაგა დაკრო მოვალ. შემიძლია პირდაპირ ავირჩიო აქედან ჩემი მთავარი ლურჯი ფერი და ცალკე რაღაცა კოდის მოძებნა არ დამჭირდეს. ეხლა დავაკოპირებ ამას, გადავიტან აქეთ. კიდე გადავიტან აქეთ. და მეორე ფერი მჭირდება იყო უფრო ღია ლურჯი. მინდა გავაკეთოთ ესეთ ჩვენი ღია ლურჯი. ოი, ოკეი. ეს მინდა იყოს ღია ლურჯი. აი, თუ კი მაგალითად უკვე არჩეული გაქვთ ეს თქვენი სტილებიდან ფერი და მოშლაგინოთ აი ამ პატარა აიკონს დააჭირეთ და მოშლის. შეგიძლიათ ჩაწერთ. ეს არის ჩვენი მეორე ხარისხოვანი ლურჯი. აჰა. და მესამე ფერი გვაქვს კიდე მთავარი ფერებიდან. მოუშალოთ, შევიყვანოთ. იცი რა? ამ ფერებიდან ფიქრობ, რომ ეს ჯობია იყოს მეორე ხარისხოვანი ფერი და ეს ჯობია იყოს არააქტიური ღილკის ფერი. ზოგადად არააქტიური ფერი, იმიტომ რომ უფრო გავს არააქტიურ ფერს. ხო? მეგონი გავს უფრო. კი, ეგ ჯობია. უფრო ღია. ხო. კი. ეს იყოს ფერი იყოს ამისი, მოიცა. ესე და ეს იყოს მეორე ხარისხოვანი. კიდე ერთხელ გიმოვრევთ აქ სტილში, ნახეთ, ჩამოშალა რო სტილია. დამატებას ვაძლევთ და წერს სახელს, რომ ეს არის მეორე ხარისხოვანი. ამიტომ ლურჯი. მე ხა ჩემი სამი ლურჯი ფერი უკვე გასტილული მაქვს. ესენი წავშალო და არ გუნდა ეს კოდები. ანუ ზუსტად ვიცი რომელ ლურჯებს გამოვიყენებ.
მაგრამ აქ მე კიდე ის უნდა მახსოვდეს, რომ ჭირდება სხვა ფერებიც. მაგალითად, ჭირდება რაღაც ნაცრისფერი შეიძლება დამჭირდეს, თეთრი შეიძლება დამჭირდეს, აუცილებლად დამჭირდება წითელი და მწვანე, რომელიც რაღაც ან ცუცს გამაგებინებს, ან კარს გამაგებინებს, ხო? მოდი ახლა ჩვენ გავირჩიოთ. ჯერ მწვანეზე ვიმუშაოთ და მერე იმაზე გაქვია. წითელზე. როგორ გირჩევნიათ ახლა, როგორ გავაკეთოთ? ხასხასა მწვანე ავიღოთ თუ დამჯდა? აი ესეთი მწვანე ავიღოთ, რაღაცა თან თითქოს ჭაობისფერი თუ უფრო ხასხასა? ჭაობისფერი. ანუ მუქისფერი ფლამაზია. კაი, ანუ იყოს ესეთი. კი. ოკეი. მაშინ ეს იქნება, დავამატებთ ახალ კომპონენტს სტილს და იქნება საქსესი, ხო ისე იწერება ბავშვებო? თუ ერთი. კი. კი ხო? ორი ცოტა ორის, ხო? ორი ცოტა ორის, კი. კი, ესეც შევქმნით. ეხლა გვჭირდება ისეთი წითელი, რომელიც ბეტყვის რა, კი წითელი. აჰა. იყოს ესეთი წითელი? კი, ეგ უფრო ლამაზია. აჰა, ოკეი. ესეც ჩემი ერორის წითელი. всё, ეს ძირითადი ფერები აქ უკვე მაქვს. ეხლა მე ამას დავადებ ჩემს თეთრ ფერს. უბრალოდ თეთრ ფერი იყოს, იმიტომ რომ თეთრი ფერი უეჭველი დამჭირდება და ბარემ იყოს ესე წუთი. ბარემ იყოს ისეთი თეთრი ფერი, რომელიც სადაც გამოვიყენე პირდაპირ ამ ჩემი კომპონენტებიდან. პირდაპირ თეთრი. და ნაცრისფერი ან ღიაცისფერი შევა დამჭირდეს, რომ ფონი გავუკეთო ამ ჩემ ყველაფერს. ანუ ეხლა ამას დავაკოპირებ მე აქ გამოვტან. ამას მოვშლი და მოდი ერთად შევარჩიოთ, როგორი ბექგრაუნდი შეიძლება მოხდეს ჩვენ ამას რა ქვია საიტს. ღია მოლურჯო. აი ღია. აჰა, მეც მაგას ვიქვი. აი ამას ხა წამოვიღებ აქეთ და აი ძალიან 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 დაღია. დაღია? ო, თუ ესე მოდი. რაღაცა. ეხლა საერთოდ აღარ ჩანს თუ თუ აღარ ჩანს ჩვენ. კიდე ჩვენება არ გამოჩნდება, იმიტომ რომ მოიცა. აი ესეთია ეს. მე მგონი მუქიც არის ცოტა. კი, ეხლა მუქი ჩანს. მუქი. მოდი ამით გავაკეთოთ, აქვე ძიძე გავაკეთოთ და მე აი ძალიან ძალიან ღია უნდა იყოს, აი ძალიან ღია, რომ ოდნავ ეტყობოდეს საიტს, რომ რაღაცა. აი გრიდები შუაში რო არ იმანდ ეტყობა. ხო. აჰა. და ესეც აქ ფერი მივცეთ, აქ. და უბრალოდ დავაწერე თუ არის ბექგრაუნდის ფერი. ბექგრაუნდის ფერს ხშირად შემოკლებით BJ colors აწერე. და არ დაიბნეთ, შეიძლება მაგალითად ვინმე გამოიგზავნოს ტექნიკური დავალება, სადაც ეწეროს, რომ BJ color-ი უნდა იყოს თეთრი. ეგ არის ბექგრაუნდის ფერი უბრალოდ, სხვა არაფერი. კაი, აი აქ მაქვს მე ჩემი ფერები. ეს ფერები ხა ჩვენ მოდი რა უქნათ, იცი? ამას დავაწეროთ კომპონენტს და ეს ფერები წავიღოთ იქით. აი ეს. კარგი, წავშალოთ უბრალოდ. კაი, всё, ნახე ახლა აქ მაქვს მე ყველაფერი, რაც შეიძლება დამჭირდეს. ეხლა ეს იმას კი არნიშნავს, რომ ამ ფერებს რომ მე გამოვიყენებ, აი ავტომატურად უეჭველი ეს ფერი უნდა გამოვიყენო და ამას ერთი ტონითაც არ უნდა გადავწდე. ვიყენებ ამ ფერს, თუ მომინდა სხვა, ასე ვთქვათ, სხვა ტონის გამოყენება, მაგალითად მე ბექგრაუნდი გავაკეთე ეს ფერი. და მინდა რომ ოდნავ გავაღიაო, რაღაცნაირად იმწამს იმ კონკრეტულ მომენტში დამჭირდა გავიავება. შეგიძლიათ გააკეთეთ, თქვათ ოფესიტის დაწევა დაგჭირდათ. იმას კი არნიშნავს, ეს ოფესიტი არ უნდა დაუწიოთ რახან კონკრეტული ფერი გვაქვს სტილში გაწერილი. ოფესიტის დაწევა შეგიძლიათ და აწევა შეგიძლიათ, თუ კი ეს საშუალება გაქვთ კაცო. ანუ ეგ იმას არნიშნავს, რომ რაღაცა ჩარჩოებში იჯდეთ ამ სტილების მიხედვით. უმჯობესი არის თუ გამოიყენებთ ამათ. კი. დავიწყოთ მაშინ ახლა ჩვენ. დავის გაკეთება. ეს არის ჩვენი ჰედერი. ამ ჰედერში ჩვენ გვაქვს ლოგო, კატეგორიების ხელაკი, სერჩი და აქ ჩვენი სამი პატწუნა აიქონი. პირველ რიგში მოდი გავხადოთ ჩვენი ჰედერი თეთრი. და თეთრი, იმიტომ რომ ყველაზე კარგად აღქმადია თეთრზე დატანილი ინფორმაცია და ჰედერია, გვინდა რომ ინფორმაცია იყოს კარგად აღქმადი.
ეხა მე კი ვლაპარაკობ ამის პროცესში, დიზაინის პროცესში, მაგრამ თქვენგან თუ კი წამოვა რაღაც შეთავაზება, რომ ის ისე ხوارჯობია, ან ასე ხوارჯობია, პირიქით უკეთესი იქნება, ძალიან გამიხარდება და მე ერთად გავაკეთოთ ეს და ერთად გამიხილოთ, ასე ვთქვათ, რა გავაკეთეთ საბოლოოდ კურსი რომ დამთავრდება. გახსნის ახლა აქეთ რომ თან ვუყუროთ პროდუქტებს. Logo rakhan ar gvak moguiceps ro amovigot romelgatsa saitidan an ragatsa imidan akuya ubrod Google-dan ragatsa logos amoqet amito amas chota khanshi miudget manda tsamovidit akit me mtirdeba ekh ghilaki romelis metqotsho kategoriebis ghilakia gadmoitan amas daakhloebit izoma ro vitsode sigizis da siganis და მჭirdeba აიკონი. ეხა აიკონთან რა ხდება? ერთი აიკონი მჭirdeba მენიუსი, მეორე აიკონი მჭirdeba დახურვის X-ის რელატი, იმიტომ რომ კატეგორიაში რო გავხსნით, დახურვაც გჭirdeba. ამიტომ დაგჭirdeba რომ ორივე გამოვიყენოთ და ბარემ ორივე ჩავაქვთ. ერთი არის მენიუ. თხელი აიკონი მინდა. იყოს ესეთი. და მეორეა კლოზი. კასეს. საჩავაკდო ხა ესენი აგი არის. ეხა ღილაკს რო გავაკეთებ და მე კიდე კომპონენტი რო გავაკეთო, კარგად დააკვირდით როგორ გაკეთდება. აქ ხა ზომა კარგად არის, კი ზომა კარგად გქონდა. ფერი დავადოთ მოდი ამას პირდაპირ პრაიმარი ბლუ იყოს, იმიტომ რომ ეს არის თავარი, ერთ-ერთი თავარი ღილაკი იქნება. მომგვალება გავაკეთოთ დაახლოებით 8. ჩავაგდოთ ეს ჩვენი ღილაკი. გავუშვათ თეთრი და აქვე გვაქვს თეთრი. შავის დამოტებად შეგვიძლია ტექსტის ფერის ეს როგორ და გვაუწყდა მოიცა დავამატოთ. აუცილებელია რომ გქონდეს შავი ფერი, დამატებული ერთი და ერთი ტექსტის ფერი. ტექსტი უჯობესი არის ხოლმე რომ თათ შავი არ დაწეროთ ხოლმე. ნახეთ, ეუდნავ სხვა ფერი იყოს ტექსტი ჯობია. აი დაახლოებით ესეთი მონაცისფრო. აი ესეთი ფერი იყოს. აჰა. და ეს იყოს უბრალოდ შავი, შავი სადაც დაგჭირდება, რომ გამოვიყენოთ ბანამ ჩვენი ბიბლიოთეკიდან. აჰა, ჩა. ეს წესი. კაი, თეთრი ფერი გამოვიყენეთ და ახლა გვინდა ტექსტი. ეს არის კატალოგი. ან მენიუ პირდაპირ მენიუ ეწეროს. Shift-ი ავარჩიოთ ახლა აქვე და მე პოპისის გამოყენებას ვფიქრობ. თქვენ ხო არ გაქვთ შემოთავაზება რამის Shift-ის? რამის Shift-ი ხო არ მოგწყვეთ რომ გამოვიყენოთ ახლა? იყოს ეგ. არა ესე. ეგ კაი ახლა. კაი. მაგრამ მენიუს რაღაცა მენიუს ხანაირი კატალოგი ჯობია ეწეროს, იმიტომ რომ მენიუს ხო რაღაცა. მე მგონი ისე იწერება კატალოგი. ესე იყოს, ეს აქეთ მოუწიოთ, დაშორება გავასწოროთ. იყოს 10. ამის დაშორება 16-ია, აქეთაც 16 გვინდა დაშორება. აი 2 მივუმატოთ. აი გა. კაი, ეს ეს თეთრი გავხადოთ. ეს თირაღს გავაკეთოთ. დავაჯგუფოთ. და ახლა რას ვაკეთებ, ნახეთ. ახლა ჩვენ გვინდა რომ ამას რო გავხსნით, დახურვის აიკონი გაჩნდეს აქ, ხო? და პირდაპირ გადავიდეს დახურვაზე. ახლა ის რაღაცას ვაკეთებთ. დააკოპიროთ, გადმოვიტანოთ აქეთ. და ჯგუფი მოუხსნათ, რომ მარტივად ვიმუშაოთ შიგნით. ეს წავშალოთ, შემოვიტანოთ ჩვენი აიკონი მეორე. წამოვიღოთ წინ. ფერი მივცეთ თეთრი, აქედან პირდაპირ 16 იყო აქეთ დაშორება და ეს გავუშუალეთოთ, ასე თქო, აკათია დაშორება და ესე იგი ჩოულებრი ღილაკი მივიღე მეორე. ეხა ორივეს ნიშნავ, ეს არის ორი ღილაკი, სხვადასხვა ღილაკი, მაგრამ ერთი წარმოშობის, ასე თქო, და ერთ
განდამჭირდება ერთი გამოყენება, ერთმანეთ თანამდებობით დამომიწევს ამის გამოყენება. ამიტომ აკეთებ კომპონენტს. და ახლა როგორ? ნიშნავ ორივეს. შევდივარ აი აქ კომპონენტებში, ჩამოვშლი მენიუს და მესამეს ვიღებ. Create component set. და გაკეთდა კომპონენტის სეტი. ახლა რა ხდება? გადავდივარ მე პროტოტიპში და ვირჩევ ამ პირველ ღილაკს. პირველ ღილაკი მომაქ მეორესთან. კლიკზე არაფერს შეცვლა არ გჭირდებათ, აქ იმიტომ რომ კლიკზე უნდა ქნას, როცა ხელს დავაჭერთო, ვეუბნებით, შეიცვალოს და გახდეს ასეთიო. და მე როცა დახურვა მომიწევს, მომინდება ამას რო ხელს დავაჭერ, კლიკზე ასევე უკანო დავუნდეს და ასეთი გახდეს კატალოგი. ახლა ნახოთ როგორი იქნება უშუალოდ შიგნით შემოტანილი. ეს ახლა ასეტებში იქნება, ნახეთ, აქედან, ასეტებიდან გადმოიტანთ და შემოიტანთ შიგნით. აი და აი ესეთი არის. ჩამოშლილ მენიუს მე მაგას დიზაინსაც გავაკეთებ. მაგრამ ახლა ვფიქრობ კატალოგი ხო არ დავაპატარაო, თქო როგორ წერი. მაგრამ მე მგონი ეს ისინი დავაახლოვოთ ერთმანეთთან. აი ეს. ეს ერთი რაღაცა გავაკეთეთ, უკვე ერთი ღილაკი. აა ლოგო გჭირდება ძალიან მოკეთ. სად ნახოთ? თქვა ხო არის ცოტა შეიძლება რომ ლოგო ნახოთ. ან რამე ლოგო ხო არ გადმოვიტანოთ სხვა საიტიდან. აა გადმოვიტანოთ უბრალოდ რომ ბევრი არ ვიწოვოთ, მაინც ახლა მაგ საიტს გავაკეთებთ და ვოლდ იყოს. ველის ლოგო, აა ველის ლოგო არ დაჭდება ჩვენ ფერებში. ვენტუს. ხოდი ეს ლოგო იყოს ჩავსვათ უბრალოდ. ორას 30 იყოს ახლა. А теория ძალიან დიდი. მაინც ცოტა დიდი ხო არ არის ლოგო, მედიდება მაინც. კეთილი დიდი. მაგრამ ყველაფერთან ერთად მე ბოლოს ნახოთ როგორ იქნება. აი ეს ახლა აქეთ ჩამოვიციოთ, დავაახლოვოთ 26 იყოს დაახლოებით. და ახლა მივხედოთ ჩვენ search-ს. ამის 16-16-ია. აჰა. ესე იგი ის უნდა იყოს 54. კაი, search-ის ის რამ ჭირდება? ახლა search-ში ჭირდება ჩემი აიკონი, რომელიც ლუკის აიკონია. ეგ დღეს იმენის განვიხილოთ, რომ მე დრო აღარ ყოფნის, რომ წესიერად ვიმუშაოთ ასე. დიზაინზე. აი, აღჩიოთ რომელიმე მაგალითად ეს იყოს. წამოვიღოთ, შემოვიტანოთ ჩვენთან. ფონტზე ამოვიტანოთ და ეს რაღაც გავუკეთოთ ახლა ამას. მომიგვალოთ გვერდები ისევ დაახლოებით 8-ზე. ფილი გავუკეთოთ თეთრი, სტროუკი გავუკეთოთ გარშემო და ეს ჩვენი სტროუკი იყოს. ანექტივის ფერი ჯერჯერობით ეს ფერი იყოს. შემოვიტანოთ და შეგვით გავაკეთოთ დიზაინი, რომ არ, ასე ვთქვათ, არ რაღაც არავიბნეთ რამეში. მე მგონი ეს ჯობია როგორი იყოს, წინ. პატარა მინიშნება იყოს, რომ უფრო მეტად მიხვდეს ახლა ადამიანები, რომ ნამდვილად სერჩია და სხვა რამე არ არის. 24 იყოს ახაც. აუწიოთ კიდეში. და ფილი გავუკეთოთ ესეთი. ეხა კიდეები მთლიან არ მინდა რომ კონდეს ესეთი მომგვალებული. ეს გავუკეთოთ ესე სიგანეში. გავსარდოთ. შემოვიტანოთ. და всё. აი ეს დაახლოებით ეს ტი რაღაც არის ახლა ჩვენი search-ში. მაგრამ უფრო მეტი სიმკვეთრე გვჭირდება ჩვენ ახლა, ამიტომ ესეთი ხوار გავაკეთოთ.
ან მთლიანად ლურჯი გავაკეთოთ ეს ჩვენი მუქი ლურჯი. იყოს მუქი ლურჯი რა სიტყვით? თუ ღია ჯობია. თითქოს მუქს ითხოს, მაგრამ თარო ყურებ რაღაც. მუქს ითხოს, იმიტომ რომ ხო, რა სამ მითხარი მიდი? არა, თითქოს რაღაცნაირია, მაგრამ თან მუქს ითხოს, თითქოს ღია არ ჩაჭდებაო. ხო, კი, იმიტომ რომ ისე ანუ ერთ ფერში ნაწავყოთ ხა ჩვენ ამ ჰედერს, რომ ამოვარდნილი არ იყოს. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ კატალოგისზე უნდა შევამციროთ ჩვენი შრიფტი. რომ რაღაცნაირად არ მომეწონა როგორც ის. აი ესე პატარაზე ჯობია მე მგონი, იმიტომ რომ ძალიან ისე იყო. ძალიან დიდი იყო კატალოგი როგორც ეწერა. არ არის საჭირო მაგ ხელა დაწერა. Search-ს რაც შეეხება, ჯერჯერობით search-ისთვის კომპონენტს არანაირს არ ვაკეთებთ. ეხლა შე რაც გვჭირდება არის ის, რომ შიგნით ჩავუწეროთ, რომ აქ ჩაწეროს მომხმარებელმა. ან რაღაცა შეგვიძლია რომ მეგობრული ტექსტი დაუწეროთ, რომ აი რაღაცა დაახლოებით ესეთი ტექსტი შეგვიძლია დაუწეროთ. ეს ტექსტი აუცილებლად უნდა იყოს მცირე ზომის. 16 დაშვარება გავაკეთოთ, 12 იყოს შრიფტის ზომა და ფერი იყოს ღია. აი ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ მოხსნა. ხო, უბრალოდ გაღიავება, იმიტომ რომ აქ დამთვრად ღია ფერი გვჭირდება. ტექსტი უნდა იყოს ეს ღია, რომ მოხმარებას ძალიან არ მოხდეს თვალში, მაგრამ არც ისე არ იყოს რა. არც მოუხვედრად არ დარჩეს. ეხლა ჯერ დავაჯგუფებ ამ ორს ერთად. და მე აი დანარჩენებს. ხო? და შემოვიტან შეკეთ. დაშორებას გავაკეთებ იგივეს, რაც იმათ შორის გავაკეთე და აი დაახლოებით ისეთი რაღაცა მიმართ. შეგვიძლია რომ ეს search-ი დავაპატარაო თუ ამას მოითხოვს, სიგანეში ვიწახი, მაგრამ ჯერჯერობით მიიყვეს და შევხედოთ რას მოგთხოვს. ეხლა აქ ჩვენ გვქონდა wish list-ი კალათა და პროფილში შესვლა. პროფილში შესვლას ვფიქრობ, რომ დავდოთ ღილაკის სახით. და კიდე ერთი ღილაკი რახან დაგჭირდება, აქ ვფიქრობ, რომ search-ის დაპატარება მოგვიწევს. იმიტომ რომ აქ icons კი გავაკეთებთ ორს, მაგრამ აქ ალბათ მაინც დაგჭირდება ღილაკი შესვლისთვის. და მოდი გავაკეთოთ ხა ეს ღილაკი ჩვენ. 54. ლოგინი 14 და აქ დაგჭირდება აიკონები. ხა და მოდი ყველა აიკონი ბანემ ერთად შემოვიყვანოთ. ერთი აიკონი გჭირდება რომ იყოს კალათის. იყოს რაღაც ესეთი აიკონი. მე არ გჭირდება wish list-ის. გული იყოს. ესეთი გული. და მესამე გჭირდება იყოს user-ის აიკონი, რომ და რეგისტრირების დროს დაუდო ეგ აიკონი. ეს ძალიან სქელი აიკონია. რომელი ჯობია თქვენი აზრით აქედან? კონკრეტ ისე თავიდან? ოღონდ რაღაცაზე 2 3 4 5 6 7 მე 7-ე თუ არა? ან ბოლო? ესა? ხო, მაგრამ თუ ძალიან წვრილია ეგ. არა, წვრილი არ არის, უბრალოდ რაღაცა დასრულებული რო არ არის, შეიძლება კარგად არ გამოგვიჩინოს. ბოლო? ეს. ხო, თუ არც ეგ. ნახოთ კი. და ერთს კიდე ჩავაგდებ მაინც, რომ თუ რაღაცა და ეს ვერ მოგვეწვანე. მეყოს ესეთი მაგალითად. და, იყოს ესე. წარმოვიღოთ ხა ეს ორივე. აა, გონი ბოლო ჯობია. ხო, ნახოთ. მე ორი ჯობია, ხო, შენ ჩაგდებული. ესეც დავაპატარავთ შედარებით, იმიტომ რომ ნაკლებად მაინც ნაკლებად ყურადღება მისაქცევი უნდა იყოს. ერთზე ჩამოვიყვანოთ.
გარშემ ისა სისქე. ესა. აჰა. კაი, ახლა ეს ყველაფერი დავაჯგუფოთ მოდი ერთმანეთთან მიმართებაში. აი ესე. და ახლა ეს და ეს დავაჯგუფოთ ერთმანეთთან მიმართებაში. ნახოთ auto layout-ი რა სისქეს. კი ბატონო. მოდი ახლა auto layout-ი არ გვინდა ჩვენ გავაკეთოთ ჯობი. მეტი შევავსოთ ახლა ეს ჩვენ სიყოს და გარშემო იყოს რომელი ლურჯი ნახოთ აბა რეალ ლურჯი იმიტომ რომ მუქი ლურჯი ძაა ახლა ძალიან ჩამოკებს ყველაფერს და შევა საერთოდ არ მოგვეწონოს ფოტო არის და ფრეიმებული ეს არ მოშალოთ, ესენი გამოვიტანოთ, გვერდით გამოვიწვიოთ. და შემოვიტანოთ აქ. 76. კი ბატონო. ძალიან პატარა არის. ძალიან პატარა. გავზერდოთ. შევიდოთ. ეს ტრანსი შეიძლება. ეხლა ნახეთ, ხო გითხარით, search და პატარაობა შეიძლება მოგვიწიოს ხო და ეხლა ნახე მოგვიწევს, იმიტომ რომ ეს ლოგინის ღილაკი შემოვიტანე. ეს. კიდე ჯობია დავაპატარებთ. ეს. всё. აქ ჩვენ გვინდა ახლა კალათა და ვიშლისტი. შემოვიტანოთ ორივე აქვე. არ უნდა მის დაწერა. 24 ეს 24-ს ავიყვანოთ. და ჩავშოთ თავის პატარა ღილაკებში. ახლა ტესტი რაღაცა ვაკეთებ. ეს 16-ზე, ესეც 16-ზე და ფერები გავაკეთოთ ახლა და სა. თეთრი იყოს ამ. თქვენ რამდენად მომყვებით ახლა ამ ყველაფერში? ნა, კარგი. რომ არ მერთობით, მაგეთა გეკითხებით.
გავკეთეს ჩვენ შავი, მაგრამ მონაცრისფრო იყოს, მუქი შავი არ ხდება. ეს. და გარშემო კაცრატო ეგ. ეს. დაახლოებით ეს რაღაცა იყოს. და შევხედავთ მე თუ ჩავთვალეთ, რომ შესწორება დღეს. მე პირადად ხა ეს ორი ღილაკი არ მომწონს მაგათ. თქვა რას ფიქრობთ ამ ორ ღილაკზე? რაღაცა თითქოს სიცოცხლე, მაგასაც რო ფერი მივცეთ უკანაზე. ხო, მაგრამ აი ძალიან მე რა უკვე გაჩნდება ძალიან თავარ ღილაკებად და თავარ ღილაკები არ უნდა იყოს. ამიტომ სადაც თამის მოხსნას ვფიქრობ ახლა მე. მოიცა მოხსნა. შევავსო ამით. ან არჩევას ვსაუბრეთ ამას მოხსნი. და აქვე დავუწერ როგორც უწერდი ქვემოთ, რომ ეს ვიშლისტია და ის არის. ან ფიფეთ. ნახოთ ესე როგორ მოგვიწერ. კარგი. ეს ხო არ ჯობია. ესე ჯობია კი. და ამაზე შეგვიძლია რომ გავაკეთოთ hover effect-ი ან მიტანის დროს უშრო შეიცვალოს. და გაიტყვით ხა როგორ. გავაკეთოთ მოდი wishlist-ზე და კალათაზე აღარ უნდა. ეს ტი რაღაცა გავაკეთოთ რომ დავაკოპიროთ, გამოვიტანოთ. და ეს pair შევცვალოთ ამას. primary plus-ში გადავიდეს, მე როგორც გითხარით კომპონენტების setup-ად უნდა მონიშნოთ. და პროექტებში გავაკეთოთ, გადავიტანოთ, ოღონ კლიქსი არა, hover-ზე იყოს while hovering. და მეტი აღარაფერს აღარ ვერჩევ, მარტო მიტანის დროს შეიცვლება და მე რო გამოწევს, აღარ დაჭირდება არაფერი, თავისით იმას სამსახურია. დაბრუნდება პირველდა სახეს. აი, განმოვიდი. 36 არ დაშურება, 15 და აქ რომ მოვალ, აი ესე. ძალიან მარტივად შემიცვლის ფერს და მაგრძნობინებს, რომ რაღაცა იცვლება. ეგ ჭირდება ამ ლოგინსაც აქ რეალურად რომ დავაფიქრდეთ. ლოგინსაც უნდა გავაკეთოთ. ესენი თქვენს გავაკეთოთ თქვენ დიზაინს, იმიტომ რომ საჭიროა. დავაკოპიროთ, გადმოვიტანოთ. ერთი წუთი მოვარ ახლავე. დამოროდით ორი წუთი ზუსტად. ალის წამალი გავლიეთ, ორი ის ამ პირდა ახლა რაკესგან და ამის გადავერი. კაი, განმოვიდეთ ახლა აქ, ხო დაასამბლოთ, რომ ლოგინზე საოცრებელი არის გავაკეთოთ ეგეთი ეფექტი, რომ მოხმარებელი რაღაც მხრივ მივახვედროთ, რომ აი რაღაცა
რაღაცა ვთქვათ ექშენს ან მოქმედებას გააკეთებს ამ ღილაკით. ძალიან მარტივად უბრალოდ ფერებს შეცვლი. ნახე ხარ რამდენად მარტივია ფერები, რომ გამზდებული გაქვს. აი თუ დამეთანხმებით, არ ვიცი, მაგრამ ძალიან მარტივი არის უკვე წინასწარ გამზდებული ფერები, რომ გაქვს და მე არ გიწევს იმის მოძებნა იმისთვის, რა ფერი მჭირდება ამ ღილაკისთვის. აქაც ჰოვერს მიცემ და ვსო. მეტი არაფერი არ გინდა და ამას ახლა წავშალოთ აქ არ გინდა და აქედან შემოვიტანოთ ასეთები. ესეც უკვე ასე ვთქვათ აქტიური სტეიჯი. ეხა ჩვენი ხილაკი 36-ე ზუსტად დაშორება, აკაც ის ჩამოვწიოთ. სი ეს არის ჩვენი ჰედერი. ეხა ამ ჰედერში თქვენი ასრი მაინტერესებს, თქვენ რას ფიქრობთ ამ ჰედერზე? e-commerce საიტისთვის ამდენად ნორმალური ჰედერი. მე მომწონს. თქვენ რა შეცვლით? ან რა ხო, თუ რამის გააუმჯობესებით? ერთადერთი ალბათ აი ლოგინის და კარტის და wishlist-ის იმას უფრო გავამუქებდი არა. გავამკვეთრებდი, ხო? ნახე, ხა ეს რატო არ გავამკვეთრე? კი, გეთახმები, შეიძლება რომ გამკვეთრდეს, მაგრამ ნახე, იმდენად აქეთ მკვეთრი გვაქვს კატალოგი, ეს სერჩიც მოქარ გვაქვს, ეს ლოგო თუ რაღაცა მკვეთრ ფერებში იქნება უეჭველი და აქეთ ესენიც რომ მკვეთრ ფერებში იყოს, აი ეს ჰედერი იქნება ძალიან, ძალიან, ძალიან მუქი. და აი, ყველა ფერი შემყურადღებას მოითხოვს, ხვდებით რას ვამბობ? ყველა თითოეული კატეგორია მომთხოვს, რომ იყურადღება მივაქციო მუქი ფერის გამო. და ახლა რომ შემოვდივარ პირველ რიგში, ვიკ კატალოგის ნახვა მინდა და ამას ვაწვევი. მე რა უკვე თუ მინდა რომ შევიდე პროფილში, უკვე ვიცი საერთოდ მივაკნო, მარტივად მივაკნე. ხვდებით რატო ვაკეთებ ეგრე? თუმცა სრულებით მისაღებია, რომ ყველა ფერი იყოს საკმაოდ მკვეთრ ფერებში. კაი, ეხლა აქ ჩვენ რა გვინდა? მოდი ეს ცოტა ხანი წავშალოთ. აქ ჩვენ გვინდა ეხლა დიდი ბანერი. და დიდი ბანერი საიდან ამოვიღოთ? რომელიმე e-commerce მოპაროთ ეგ, მოპაროთ ეგეც. აი ამას ახლა კაი ბანერი. მოდი ავიღოთ ამათგან. და გავშალოთ მე რა იქ ჩვენ ჯგუას. ეს ჩვენი ბანერი. იქ შემოვიტანოთ ლეიერებში, შემოვიტანოთ. ისე იმედია ხარისხს დაკარგავს ახლა ეს. მართალია აქ ყველა ინფორმაცია რა თქმა უნდა არ არის და ვერ ეწერება, მაგრამ არ აუშავს თავარია, თუმცა გასწორდეს იქნებ ხარისხი. არ გასწორდა. კაი, ველიზე შევიდეთ, აბა ველიდან წამოვიღოთ რამე. ანუ აქ ახლა რაღაც სატესტოთ. აი, ისო, ეს წავიღოთ, მოუპაროთ, მაგრამ კი იპარებ. ეს შე, ეს არის ჩვენი რაღაცა ქავერი, რომელიც საერთოდ არ ხვდება შეიძლება ჩვენ საიტს, მაგრამ იმის გამო რომ რაღაცა ის კონდეს, ეს წავიღოთ ხა საერთოდ აქეთ გადავიტანოთ, არაფერში აღარ გჭირდება ჯერჯერობით. ეს შემოვიტანოთ, გავცენტროთ, ამოვიტანოთ ჰედერთან, დაშორება გავუკეთოთ. 32 დაშორება იყოს, ან შეიძლება 24-იც იყოს, ან 26-ი, ნახოთ აბა როგორ იქნება. 24 იყოს. აი ეს მომგვალოთ კიდეები, რა თქმა უნდა, 12 იყოს, დიდია საკმაოდ. ანუ მომგვალებებზე თუ გახსოვთ, მე თქვენ გითხარით თავის დროზე, რომ რაც უფრო პატარა ელემენტი, მით უფრო ნაკლებ მომგვალება დაადეთ თქო. შეიძლება თქვენ გადაწყვეტთ, რომ 32 მომგვალებით გააკეთოთ მთელი საიტი, მაგრამ ეგ იმას აღნიშნავს, რომ პატარა ღილაკით 32 იყოს, აუ დიდ რაღაც ფოტოზე 32 მომგვალება გქონდეთ. ეს 32 მომგვალება არის საშუალოდ დიდი, ასე ვთქვათ, დიდი სივრცის ფოტოსთვის მომგვალება ან კომპონენტისთვის, მაგრამ თუ პატარა ელემენტია იქვე. პატარა ელემენტს ნახევარი გავაკეთეთ მომგვალება, ან შეიძლება იმაზე ცოტა დაჭირდეს გააჩნია ნახევარი. ხა, ეს არის ჩვენი ესა რა ქვია, პატარა კარტი. ამ კარტს ახლა მე თუ მკითხავთ, ეს ისრები საერთოდ არ მოუხდება, ამიტომ ფიქრობ, რომ საერთოდ აღარ გავაკეთოთ. ნუ რაღაცნაირად არ მოუხდება, ხა სანამ დავადოთ ეგ ისრები. ნიჩიო გავაკეთოთ, მოდი ჯერ ეს პატარა წერტილები გავაკეთოთ და მე რა გავაკეთოთ ისრები. აკაუკეთოთ წერტილები.
ეს ერთი წელი. მეორე გავაკეთოს და მესამე გავაკეთოთ. ეხა ისინი შევასოთ ჩვენ თეთრად ყველა და ერთის გავუკეთოთ კიდე შიგნით პატარა მრგვალი. კი ბატონო, და ეს გავაკეთოთ ლურჯად. ბროდ ერთ-ერთი ისაა, რომ ლურჯი მწვანეს არ ხვდება. და ფიქრობ ქვევით ჩამოსლოჯები. ეხა ის რომ ჩვენი კონკრეტული საიტისთვის იყოს ბანერი დამზადებული, რა თქმა უნდა, ასეთი არ იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენი ბანერი ჩვენ საიტზე მორგებით უნდა იყოს გაკეთებული ყოველთვის. ეს დაიმახსოვროს, ანუ დიზაინს რო გააკეთებთ ხოლმე და მე ვიღაცა იმას რა ქვია ბანერს შეგიცვლით და ბანერს გაკეთებთ რაღაცა სხვა ფერებით და საერთოდ სხვა სტილით, თქვენი ვალდებულებაც კი არის, რომ მოთხოვოთ, რომ გინდათ ასე და ასე გაკეთება ამ ის რა ქვია ფანერის, ამ ფერებში, იმ ფერებში რა ფერებს თქვენ გაქვთ თქვენ საიტზე და რა სტილითაც თქვენ აკეთებთ. თორე ერთად შემოადგენთ ორი ისოს. თორე ჩვენ რა ხა თქვა საიტი გვაქვს ლურჯ ფერებში და ლოგო რო მაშინ მექნება რა ქვია ლოგო კი არა და ბანერი მექნება მწვანე ფერში. და ამას გრაფიკოსი ასე მომიდან საიტზე არ უნდა ჩასვათ და არ უნდა ჩაასმენოთ დეველოპერს, იმიტომ რომ რაღაც მოხდება თქვენი ისიც არის. შეიძლება ითქვას სახელიც, რომ თქვენ მიერ გაკეთებულ საიტზე ბანერებიც კარგი გედოთ. ისინი დავაპატარავთ ხიად ერთმანეთთან დავაახლოვოთ. ეს. ბატონო, ესე იყოს ჯუბი. და ჩემი ისრების საჭიროება აქ საერთოდ აღარ არის. ეს ისრები აქ არ უნდა შემიეს, იმიტომ რომ ანუ აქეთ რა ფოტოს საერთოდ არ მოხდება, რახან რაღაცას ვერგებით. თავისით გადასკროლადი გავაკეთოთ, თქვა კოჩი. ესეთი რაღაც შეთავაზება გავაკეთოთ, რომ თავისით გადაისკროლოს ხო. აი ჩვენი რაღაც ერთი ნაწილი მოხდა, ასე თქვა. ეხა შემდეგი ნაწილი რა უნდა იყოს? შემდეგი ნაწილი არის ჩვენი კარდი. ეს კარდი ზომები ვიცით უკვე, უბრალოდ წამოვიღოთ ეს მთლიანი ჯგუფი, აქეთ გადმოვიტანოთ. ერთი ფოტო ავიღოთ, ეხა რომელიმე საიტიდან სულ ერთია. ეს ნაჯვისხის ფოტო არ მინდა კაცო, რა მე ისეთი მინდა. ანუ ენ თუ და ავიღოთ. დაიყოს ეს რაღაცა იმის ფოტო, ვისკის ფოტო. ეს აქ დავდოთ. და მივხედოთ ჩვენს კარტებს. ეს თავი გვერდი შეიძლება კიდევ ამთავროთ კარგად. დაჭკვება მოუხსნათ. ეს ყველაფერი გავწი გამოვწიოთ. თეთ გავათეთროთ. და შემოვიტანოთ ჩვენი სასმელი შიგნით. ეს კი ბატონო. ეხლა აქ რა გვჭირდება ჩვენ? გვჭირდება სახელი. ბარებს სახელიც აქედან წამოვიღოთ, რომ ეს არის რაღაცა გლენვიტენის ვისკი. დავაშოროთ კარგად. აქ გავაკეთოთ ფასი, მაგრამ ფასი დავწეროთ ჯერ და მე დავწეროთ სახელის ხორჯები. ნახოთ ჩვენ ეს. 51 და 99 ვთქვათ. გავაკეთოთ სემბილდი, ცოტა გავადიდოთ. დავაშოროთ.
რევიუ დაგჭირდება, რევიუ ვარსკვლავებით მინდა რომ იყოს. შემოვიტანოთ ვარსკვლავი, ვიცი რომ იქნება შეგიძლიათ დახატო, მაგრამ რახან ეხა დროშიც შეზღუდული ვართ და უნდა ჩავატიოთ ლექციაში. უცებ გამოვიყენოთ აი ეს პატარა ვარსკვლავი ახლა. სადარი წესი ვარსკვლავი არ არის ამ მასში. აი იყოს ეს. შემოვიტანოთ ეს ჩვენი ვარსკვლავი აქ. წამოვიყენოთ წინ. ფერი მივსეთ ყვითელი. დახლდეთ ეს თიონდ. ზორსკვლავი უნდა იყოს შევსებული. ესაც აქ არ შეავსებს, იმიტომ რომ ხაზოვანია. მაინც აქ ჭირდა რომ დაგვეხატა. გოლდ ერთით. გავაკეთოთ 16-იანი. 24-იანი იყოს. ამ ტელეხუთი გავაკეთოთ. და ესე იყოს. და იყოს 4.9, ვთქვათ, 5-დან. ორი 230-მა ადამიანმა რომლის ცახმა ეს მაგისი არის. ეს დაახლოებით ისეთი კარდია. და ახლა გვჭირდება ჩვენ ორი აიკონი, რომელსაც წამოვიღებ აი აქეთ. вот. ეს ჩვენი ორი აიკონი. შემოვიტანოთ ჩვენთან. შიგნით წამოვიღოთ, წინ წამოვწიოთ, ჯერ იყოს ოღონდ აუცილებლად დაგულება და მე ეს ხო 18, მაგაც შემოვწიოთ. 18, 16 შემოვწიოთ შეგნით. ციგივენაიეთ. მე 16. ეს. ეხლა ეს ნახოთ როგორი იქნება შეგნით რო შევიდა და მე შევცვლით თუ რამე შუა ჩინით შეგანოთ. ეხლა ეს თეთრი ფონი იმიტომ მქონდა გაკეთებული ამაზე. რომ ეს რა ქვია, დამენახა გარეთ როგორი მქონდა ფონი, მაგრამ რეალურად ფონი არ ჭირდება საერთოდ. ან ეს საერთოდ შეუშვილდება წესით. რა მას აღიხა ფოტოს თეთრი ფონი. მოდი რა გავაკეთოთ ეს. მოვკვლავთ ჩვენი კიდეები 12-ით. ესე შემოვწიეთ. დაახლოებით ეს ძი რაღაცა კატეგორიები მივიღეთ. მე პირადად ეხა ეს კატეგორია მედიდება, ჩემთვის დიდია ეს ძალიან ტექსტი და ყველაფერი, ამიტომ დავაპატარავოთ და ზუმა ჩვენსაზე მოვარქოთ. ესე იყოს. ესა გავწიოთ. და იყოს 24. ეს და ეს დავაპატარავოთ და იყოს 18. ხსნათ ესეც. მივხედოთ ამასაც მოკლედ. ესე თანაშიც დაპატარებთ. გამოვიციოთ აქეთ. წინც მოვიციოთ.
წეს ეხა ნორმალური ზომა აქვს ამის კარტს უბრალოდ მე თვითონ აი რაღაც მე თითქოს გამოყოფა მაინც მინდა ძალიან ცირეთ ამის ამ კარტის რაღაცით მოდი ესენ წაუშავოთ ჩავამატოთ ყველა და მაგის მიხედვით ნახავთ რამდენად ნორმალურია. ეს არის 32 დაშორები, დესენს დავაშორდ 32-ით. ეს არის 32. კი. აი ესე იყოს. და ცოტა გავცენტრებ. თითქოს ეს გარდა შოუკი მე არ მომწონს. თქვენ რა სიტყვით ახლა ამ კარტზე საერთოდ? მე პირადად ის ჩაფიქრებული მქონდა, რომ საერთოდ უკან ფონი არ მქონდა დადებული. ვიფიქრე, რომ ფონს არ დავადებდო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ფოტოები არ გვაქვს კარგი ხარისხით. რაღაცნაირად მე მგონი გვიწევს, რომ ფონი დავადოთ. საერთოდ გავათეთროთ ეს უკან. ასტუმთ. თეთრი ხორჯობია ფონი. გონიკი. ჰედერს რაღაცას გონიკი თეთრი. ჰედერს რას უზომიცი? პატარას შოუს გავუკეთებ, ოღონ მარტო ქვევიდან. კასტომ შოუს გავუკეთებ, გვერდებზე წაუშლი. მარტო ქვევით იყოს. ესეც ნონთალი ხუთიანი. ნაცრისფერი. აი, დაახლოებით ესეთი იქნება. ძალიან ღია. და გამოყოფილი იქნება. მე ამას გავყინავთ, ეგ არ იქნება პრობლემა, თეთრი იყოს მაშინ. აბა ეხლა შოუკი დაუმალოთ ამას შეიძლება ამ კაჯოკუს კიდეც. შოუკი ჯობია თუ შოუკი? შოუკის გარეშე. გარეშე. კი, მეც იგივე. ან ოდნავ ჩრდილი რომ მივცეთ, ისე რომ შესამჩნევი არ იყოს სან. აი ჩრდილს სტროუკის გარეშე ვერ მივცემთ, იმიტომ რომ რას ვაძლევთ ჩრდილს. ანუ ხო სტროუკი ოღონდ ჩრდილი ოდნავ. დან ხაზი რო არ კონდეს რა. მოიცა? ეს წაუშავთ მაშინ და მოდი ეს რაღაცა გავაკეთოთ. ეს ნუზა ჩამოვიტანოთ. მაშინ გავაღიაოთ ცოტა ისე რომ ეს რაღაცა სხვა მოიცა. ეს არის ახლა shadow team ცემული. ჩემს შო კარაში ჯობია. დატოვებ. ნახოთ აბა. აი ეს. ცა გავაკეთეთ ვიუმორი. ოდნავ ღია გავაკეთოთ ეს. რატო არ იწვის ადგილი? კაი. მე ვფიქრობ, ახლა მე ხუთე ცხوار და ამოტო ცხوار დავაახლოვოთ ესენი ერთმანეთთან. დავაპატარაოთ თქო, მაგას ვფიქრობდი. მე ხუთე ისე კარგად არ დაკვეტრა. დევაც და დავაპატარაო ამას მე. მოდი იყოს ეს გაზრდილი. და იყოს სიგანაშიც გაზრდილი. რაღაც ამ ვირუსმა ძალიან დამასუსტა ხა და ამდენ ხანი რომ ველაპარაკე ცოტა ვეღარ ვასრულებს, მართლა რომ გითხრათ. კაი. ეს ხა
გადამოვაკოპიროთ იგივე ამჯერად. მე ფოტოებს აქ შეგიცვლით. ლექციის გარეთ რო აკმანდი იყოს უფრო კარგად. ესე. ახლა დასწერ რაღაცა იქნება. უბრალოდ მე მაინც ფონზე ვფიქრობ, რომ შეიძლება ფორმა აჯობოს და გაამართოს. ა ეს მოდი დავამთავროთ მომდენო ლექციაზე. იმიტომ რომ ახლა უკვე ძალიან აღარ მიდის იქ ეს გონება, რომ ნორმალურად დავამთავროთ ისე ნამდვილად სიცხემაც ცოტა ამიწია და მოკლედ მომდენოზე დავამთავროთ ეგ გვერდი. ხო. ხო, ჯობია. ხო, და ისე რა, დავალებას აგიწურთ აქ და აქვე გეტყვით, რომ დავალებად გექნებათ უკვე უშუალოდ მაგვერდების UI-ის დაწყება. ნუ მთავარი რაც მინდა იცოდეთ, რომ ფერები როგორც დღეს ჩავსვით სტილში, მინდა რომ ისე ჩასვათ თქვენ წინასწარ და გაწეროთ რა ფერებს გამოიყენებთ და ხო, ნუ იმის მუზლი დაიხმარეთ თუ მინდათ ის საიტი, რაც მე მქონდა ნანახი. თუ რა მეკითხო გექნებათ მაგასთან დაკავშირებით და UI-ის დაწყებასთან დაკავშირებით, ან ხილაკე ან auto layout-ს ვერ გაუგეთ, ან რაღაცა ის hover ეფექტები ვერ გააკეთეთ, რაც ჩვენ გვქენით ახლა დღეს, მომწეროთ ყველაფერი. თუ მინდათ იმ ჩატში რაც ჩატეთ ჩვენ გავაკეთეთ. არაი არანაირი პრობლემა. ანუ ხუჩაბათისთვის გქონდეს მზად უკვე თუ არა, არა. მაგას დავალებაში დაგიწევდი ახლა. ხუჩაბათისთვის არა, ეს არის დავალება, რომელიც გექნება. მე მგონი იმ კვირის იმ კვირაში არ შევხვდებით ჩვენ წესით. და მოკლედ მოიცა კალენდარს გავხსნით ახლა და გეტყვით. მომდენო ხუჩაბათისთვის არ არის ეგ, მე იმ კვირაში ჩვენი ლექციები არ გვაქვს, როგორც ვიდნახე კალენდარში და აი მე რო მოვალთ 9-ისთვის მე მგონი. ან 11 იანვრისთვის. მოკლედ დრო გაქვს ძალიან ბევრი. აჰა. ა ორი კვირა ყველაზე მინიმუმი გექნებათ მაგისთვის დრო და მოკლედ მეცმედი იანვრისთვის კარგად ვიქნები უფრო და უფრო ენერგიულად, თორე დღეს ცოტა ძალიან ისე სუსტა და ვარ მაინცით. კაი, საიტი გვილინკო ბარემ ფერების. მოიცა აქვე ჩაგილინკო მართალი. Colors mostly. კომენტარებში დაკითხე. აი ესე. ჩაინიშნე მიდი და ჩაინიშნე ხო? კაი, მაშინ თუ სხვა კითხვა არ გაქვთ არანაირი, დავიშალოთ დღეს და მომდენოზე ენერგიულად დავიწყოთ ლექცია. ესე თქვით. ნახვამდის. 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 ბედნიერი.